მაგასალმებით, მადლობა მაკო, ზოგადად მადლობა Smart Academy-ას იმ ყველაფრისთვის, რაც ახსენეთ რა საქმიანობასაც ეწევ, რომ თვლი რომ მსგავსი ტიპის პლატფორმა კრიტიკულად აუცილებელია თანამედროვე ცოდნის ეკონომიკის პირობებში, როდესაც თვით განვითარებაზე მორგებული მაინდსეტი არის ალბათ წარმატების მიღწევის მთავარი საშუალება და გადარჩენის მთავარი საშუალება ამ ეკონომიკის პირობებში. მე ჯანგავაძე გახლავართ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია, რომ ორშაბათ ტრადიციულად მძიმე დღეა ხოლმე და ამ მძიმე დღეს ასე გვიან 8 საათზე შემოგვიერთდით და მზად ვართ, რომ ვისაუბროთ PMP სერტიფიკატის მნიშვნელობაზე, მის მნიშვნელობაზე თანამედროვე ეკონომიკაში და თანამედროვე შრომით ბაზარზე. თუნდაც ის ფაქტი, რომ დღეს ორშაბათს სამუშაო დღის ბოლოს ვართ აქ, უკვე იმაზე მეტყველებს, რომ თვით განვითარებაზე ორიენტირებული ხალხი შევეკრიბეთ და მაქსიმალურად შევეცდები ის დრო, რაც გვექნება წინ ამ შეხვედრის ფარგლებში, მაქსიმალურად პროდუქტიულად და ეფექტურად გამოვიყენოთ და მოგაწოდოთ ის ინფორმაცია, რაზე სასაუბროდაც დღეს ვართ შეკრებილები. სულ ცოტა რომ მოგითხრათ ჩემ შესახებ, რომ იცოდეთ უახლოესი 1 საათი ვისთან საუბარში გაატარებთ. მოკლედ მე ჯანგავაძე, ტუსასაც მეძახიან, ვარ პროექტის მენეჯერი ახლაც, მაქვს PMP სერტიფიკატი ამავდროულად უკვე მე-4 წელია. ამასთან ერთად ვარ პროექტის მართვის ინსტიტუტის ანუ PMI-ის მიერ ავტორიზებული ტრენინგი ინსტრუქტორი უშუალოდ PMP-ის გამოცდის მოსამზადებელი კურსების წაკითხვის ამბავში, სხვა ცხოვრებაში ვარ დიპლომატი და საერთაშორისო სამართალმცოდნე, სწავლისა და განვითარების მენეჯერის სტატუსი მაქვს ბრიტანეთის სწავლისა და განვითარების Chartered Institute of Personal Development-ის მიერ მონიჭებული, ვარ ნატოს მიერ სერტიფიცირებული სტრატეგიული კომუნიკაციების მენეჯერი, საერთაშორისო სამართლის მაგისტრი, ესეც თუ რამეს გეუბნებათ და ამავდროულად ამ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის კონტექსტში უნდა ვთქვა, რომ ძალიან ვამაყობ იმით, რომ ვარ ერთ-ერთი თანაავტორი საქართველოში პირველი ოფიციალური PMP prep კურსის, ანუ PMP გამოცდის მოსამზადებელი კურსისა. სწორედ ჩემთან ერთად მაგას უნდა თქვა. ველოდებით. უნდა თქვა. იცი რა არის, ძალიან ბევრი წელი გავიდა და რატომღაც ჩემს სტუდენტებს ისევ ახსოვთ ხოლმე და არ მგონია რომ ხალხს ესე ახსოვდეს, მაგრამ ხა საქართველოს ინტელექტ კლუბში გამოვდიოდი, იყო დრო და ჟამი. და ვიყავი საქართველოს ინტელექტ კლუბის მოაზროვნეც. ხო. ბევრი წლის წინათ. ესეთი ამბავი გვაქვს მოკლედ დღეს ჩემთან ერთად უნდა ვისაუბროთ PMP-ზე და ყველაფერზე PMP-ის შესახებ, რა არის PMP, რატომ PMP და ასე შემდგომ და ასე შემდგომ და დავიწყოთ ძალიან crucial და მთავარი შეკითხვით, რა არის ზოგადად PMP სერტიფიკატი. ხა დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენ გაგაქვს PMP სერტიფიკატის შესახებ თუ ყოველს არა ისედაც სმენია, მაგრამ მაინც რაღაცები რომ დავაკონკრეტოთ. რა არის PMP სერტიფიკატი და რა ვსაუბრობთ, როდესაც ვსაუბრობთ PMP სერტიფიკატზე და რა განასხვავებს მას ბაზარზე არსებული სხვა სერტიფიკატებისგან, იქნება ეს CAPM-ი, იქნება ეს PMI-ACP თუ ასე შემდგომ. პირველ რიგში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ PMP სერტიფიკატზე, ვსაუბრობთ უნივერსალურ სტანდარტზე. და უნივერსალურ სტანდარტზე სხვადასხვა მიმართულებებით. პირველ რიგში PMP სერტიფიკატის უნივერსალური სტანდარტი არის გამოიხატება მის გეოგრაფიულ უნივერსალურობაში. რაც გულისხმობს ახლა თავისთავად ეს გეოგრაფიული უნივერსალურობა. ეს გეოგრაფიული უნივერსალურობა გულისხმობს იმას, რომ დღესდღეობით მსოფლიოში, მოდით თქვენც რა ჩაგრთოთ, თუ იქნება ვინმე მოხალისე მიპასუხოს თქვენი აზრით, წმინდაც თქვენი აზრით, რამდენი PMP სერტიფიკატის მფლობელი ადამიანი შესაძლოა იყოს დღეის მდგომარეობით მსოფლიოში. ვინმე სხვა არ გაქვთ რაიმე წარმოდგენა ამასთან დაკავშირებით. მაკო არ იცლებ. ჩემგან უნდა იცოდეს. ანუ უბრალოდ თქვენი იდეა მითხარით, არ დაგაჯაჯმენტებთ არც ერთ შემთხვევაში. აი, ყავს მოხალისე როგორც მივხვდი, ხო? ნინო, არავის არ გსურთ. ვარაუდი გამოთქვით უბრალოდ, რამდენიმე დაავსახენეთ რიცხვი. ასე არ დაგაჯაჯმენტებთ. 600 ადამიანი შეიძლება მაინც რა იყოს. რამდენი თქვით? 600 თქვა თუ არ ვცდებ. ვინმე სხვა არ განიარა, ცოტა უფრო მეტია ან ცოტა უფრო ნაკლები. მე აზრით ძალიან ბევრი იქნება, იმიტომ რომ საკმაოდ ნახევარი. მე აზრით ცოტა იქნება. ნახევარ მილიონზე მეტია. ისეთი შემთხვევაა, რომ ცოტაც არის და ბევრიც და გეტყვით რატომ. ცოტა არის იქედან გამომდინარე, რომ გაცილებით მეტი არის ამის
PMP სერტიფიკატის ფლობის მსურველი, მაგრამ ბევრი არის იქიდან გამომდინარე, რომ 2024 წლის ბოლოსათვის მსოფლიოს გარშემო იყო 1,200,000 PMP სერტიფიკატის მფლობელი. თავისთავად ეს ციფრი შესაძლოა დიდია, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ამ ამბავში ის, რომ PMP სერტიფიკატს ეძებენ ამ გამოცდაზე გადიან და ამ სერტიფიკატის მოპოვება სურთ მთელი მსოფლიოს გარშემო, აბსოლუტურად ყველა კონტინენტზე. კიდე რა ცოტა გამოვიცნოთ. თქვენი აზრით რომელ ქვეყნებს ყავთ ტოპ 5 ქვეყანა, რომელი არის PMP სერტიფიკატის რაოდენობის მქონე ადამიანებით, რომელი შეიძლება იყოს? აქაც ისევ მოხალისეობრივ საფუძვლებზე. აი ნინოს ქონდა თორცდები მოსაზრება, ხო? ამერიკის შეერთებული შტატები. კი, ამერიკის შეერთებული შტატები ნამდვილად პირველია ტოპ 5 ქვეყანაში, იმიტომ რომ თავად PMI-ის ინსტიტუტი, რომელზეც დღეს ძალიან ბევრს ვისაუბრებთ, თავის შინაარსით ამერიკულია და ამერიკაში დაფუძნებულია. კიდევ რომელი ქვეყნები შეიძლება იყოს თქვენი აზრით? გერმანია მგონია რა. ინდოეთი, კანადა. კანადა არის, ინდოეთი ჯერჯერობით არ არის, თუმცა ალბათ უახლოეს რამოდენიმე წელიწადში ეს ამბავი შეიცვლება, იმიტომ რომ განსაკუთრებით IT სფეროს მიმართულებით სულ უფრო ხშირად ეძებენ ინდოელი ადამიანები PMP სერტიფიცირებას, თუმცა ამ ეტაპზე არ არის. ამერიკა ვთქვით, კანადაც ვთქვით. კანადა მეორეა, ამერიკა პირველი. კიდევ რომელი ქვეყანა ჩინეთი და იაპონიაც მგონია რომ არის. არც ერთი არ არის, არც მეორე. კიდე რა ქვეყნები შეიძლება? თუ არ გაქვთ მოსაზრება, გეტყვით. პირველი არის ამერიკის შეერთებული შტატები, მეორე ნამდვილად არის კანადა, მესამე არის ავსტრალია, მეოთხე დიდი ბრიტანეთი, აი მეხუთე არის სინგაპური. ეს ყველაფერი უბრალოდ PMP-ის რაოდენობის მიხედვით ქვეყნების კატეგორიზაცია რომ მოვახდინოთ, მაგრამ აი ერთ სულ მოსახლეზე რამდენი PMP მოდის ქვეყანაში მსგავსი სტატისტიკაც რომ წარმოგიდგინოთ. მინდა გითხრათ რომ პირველი არის ბუნებრივია სინგაპური, მეორე არის კანადა, მესამე კატარი და მეოთხე ჰონგ-კონგი. აი ეს ორი პატარა სტატისტიკაც კი კონტექსტის გარეშე ნაცვლად მიუთითებს იმაზე თუ უნივერსალურად როგორი გავრცელების გეოგრაფიულად როგორი უნივერსალური გავრცელების არეალი აქვს PMP სერტიფიკატს. კიდე ერთ სტატისტიკას გეტყვით და მე სტატისტიკით თავს არ მოგაწყეთ. დღესდღეობით აი კონტინენტების მიხედვით რომ შევადაროთ, რა თქმა უნდა პირველ ადგილზე არის ჩრდილოეთ ამერიკა, რომელსაც მოყვება ევროპა, შემდგომში მოდის აზია და პასიფიკანური წყნარი ოკეანეთი და სულ უფრო მეტად იზრდება, თუმცა შედარებით დანარჩენ კონტინენტებთან შედარებით ნაკლები არის PMP სერტიფიკატის მქონე ადამიანების რაოდენობა ლათინურ ამერიკასა და აფრიკაში. თუმცა ეს ყველაფერიც შედარებითია, რა თქმა უნდა. საერთო ჯამში, როგორც უკვე ვთქვი, 1,200,000-მდე PMP სერტიფიკატის მფლობელი გვყავს მსოფლიოში, თუმცა ეს რიცხვი იქნებოდა კიდევ უფრო ბევრი, რომ არ იყოს ორგანიზაცია, რომელსაც ჩვენ ვეძახით PMI-ის, ანუ პროექტების მართვის ინსტიტუტი, ამერიკული ინსტიტუტი, რომელიც ახდენს ამ სერტიფიკატის ადმინისტრირებას და ამ სერტიფიკატის გაცემის პროცესის ადმინისტრირებას და აქტიურად არის დაკავებული იმითი, რომ გაურთულოს ცხოვრება ამ სერტიფიკატის ძებნელ და იმ ადამიანებსაც, ვინც უკვე ეს სერტიფიკატი მოიპოვა. მაგრამ ამასთან ერთად PMI-ის დამსახურება არის ისიც, რომ PMP სერტიფიკატი არის უნივერსალური სტანდარტი არა მხოლოდ გეოგრაფიული გავრცელების თვალსაზრისით, არამედ მულტისექტორული თვალსაზრისითაც. და რას გულისხმობს ახლა PMP სერტიფიკატის, ანუ პროექტის მართვის პროფესიონალის სერტიფიკატის მულტისექტორული ხასიათი. თქვენი აზრით რა შეიძლება გულისხმობდეს? რამ ჩამერთოთ, რომ თლად მონოლოგის რეჟიმში არ ვიყო და უფრო ატანადი იყოს ის 1 საათი დაახლოებით, რაც წინ გველის, ხო? ძალიან დიდი თხოვნა იქნება ჩემგან. რას გულისხმობს თქვენი აზრით PMP სერტიფიკატის მულტისექტორული ხასიათი? ანუ რას პროექტი სხვადასხვა სფეროში შეიძლება გამოვიყენოთ. დიახ. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. სხვადასხვა სფეროში და ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებულ სფეროებშიც კი აი ესეც კი ვიტყოდი, იმიტომ რომ PMP სერტიფიკატს თანაბრად ეძებენ ისეთ სფეროებში, როგორიცაა IT პროექტების მართვა, მშენებლობის მართვა, ფარმაცევტული პროექტები, საერთაშორისო განვითარების პროექტები და ასე შემდგომ. და ეს ყველაფერი დიდწილად არის სწორედ პროექტების მართვის ინსტიტუტის დამსახურება, რომელიც ცდილობს, რომ შექმნას პროექტების მართვის დისციპლინის ერთგვარი უნივერსალური ფრეიმვორკი და ამ ყველაფერს ცდილობს, მათ შორის პროექტის მართვის მეთოდოლოგიებისა და კონკრეტული თულების მაქსიმალური სტანდარტიზაციის გზით.
და კიდე ერთი ინფორმაცია, რომელიც აი ამ თქვენს წინაშე გამოსახულ სლაიდზე არის დატანილი, რომელიც კიდევ ერთხელ უბრალოდ ადასტურებს იმას, რაზეც ვსაუბრობდი, იმას, რომ PMP სერტიფიკატი არის ძალიან უნივერსალური. 2024 წლის ბოლოს Forbes-ის მიერ გამოქვეყნებული კვლევების თანახმად, PMP სერტიფიკატი იყო მსოფლიოში არსებული მესამე ყველაზე მოთხოვნადი სერტიფიკატი. ოღონდ მესამე ყველაზე მოთხოვნადი სერტიფიკატი არა დაუშვათ უშუალოდ პროექტების მართვის დისციპლინის მიმართულებით, არა, ამ შემთხვევაში PMP კონკურენტოდ ყველაზე მოთხოვნადია. არამედ ზოგადად ნებისმიერ სერტიფიკატებს შორის მესამე ყველაზე მოთხოვნადი სერტიფიკატი იყო და დარწმუნებული ვარ, კითხვა გაგიჩნდებათ პირველი ორი რომელი იყო და ამასაც ამიტომ წინასწარ გეტყვით, რომ პირველ ორ ადგილზე იყო სერტიფიკატები, რომლებიც ეხებოდა გადაუდებელი დახმარების, სასწრაფო დახმარების აღმოჩენას და მსგავსი ტიპის სერტიფიკატები მთელ რიგ ქვეყნებში საოფისო საქმიანობაში არის აუცილებელი და ალბათ სწორედ ეს განაპირობებდა ამ სტატისტიკაში მათ PMP სერტიფიკატზე წინ ყოფნას. რომ გადავიდეთ შემდგომ სლაიდს. როგორც უკვე ვთქვი, PMI მაქსიმალურად ცდილობს PMP სერტიფიკატის მძებნილებს ცხოვრება გაურთულოს და ესეთი ამბავია, რომ PMP სერტიფიკატის არათუ მოპოვება არამედ PMP სერტიფიკატის მოსაპოვებელ გამოცდაზე დაშვებაც კი არის პირობითი და არ არის უპირობო. პირველ რიგში რაც PMP სერტიფიკატის შესახებ უნდა ვიცოდეთ, არის ის, რომ PMP სერტიფიკატი არც ერთ შემთხვევაში არ არის რაღაც პროექტების მართვის სფეროში დამწყები ადამიანის სერტიფიკატი, არც ერთ შემთხვევაში ეს ასე არ არის, იმიტომ რომ PMI-ს ნაცვლად აქვს განსაზღვრული PMP გამოცდაზე დაშვების წინაპირობებში ის, რომ პირს უნდა ჰქონდეს პროექტების მართვის მიმართულებით რაღაც ცოდნა და გამოცდილება იმისთვის, რათა მან მიიღოს ამ სფეროში ყველაზე პრესტიჟული სერტიფიკატი, რომელთაც უბრალოდ ამ ცოდნის და გამოცდილების დადასტურებას მოახერხებს. არსებობს ორი სხვადასხვა გზა PMP გამოცდაზე დასაშვებად და მთავარი განმასხვავებელი ამ ორ სხვადასხვა გზას შორის არის თქვენი აკადემიური განათლება. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ ნებისმიერი ტიპის აკადემიური ხარისხი, ან დიპლომი ჩვენ ენაზე რომ ვთქვათ, თქვენ იმისთვის რომ თქვენ გახვიდეთ PMP გამოცდაზე, უნდა დააკმაყოფილოთ სლაიდზე თქვენგან მარცხნივ გამოსახული წინაპირობები, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვენ უნდა გქონდეთ 36 თვიანი პროექტების მართვის გამოცდილება. ოღონდ ამ თემასთან მიმართებით არ მინდა ისე ძალიან მკაცრად გავიგოთ. ანუ თქვენ PMP არ გთხოვთ მაგალითად რაიმე ტიპის სამუშაო PMI არ გთხოვთ რაიმე ტიპის სამუშაო ცნობის წარმოდგენას, რომ 36 თვე რაღაც პროექტს ხელმძღვანელობთ. არა. PMI-ის გადმოსახედიდან ნებისმიერი task-ი შეიძლება იქნას აღქმული პროექტად და შესაბამისად თქვენ თუ ნარატილოდ დაამტკიცებთ იმას, რომ თქვენ იყავით ჩართული რაიმე ტიპის პროექტის მართვაში, თუნდაც ეს იყოს სტუდენტური პროექტი, PMI როგორც წესი მსგავსი ტიპის ნარატივს და გამოცდილებას იღებს ხოლმე. შესაბამისად, თუ კი თქვენ გაქვთ ხარისხი, ანუ დიპლომი, გაქვთ 36 თვიანი რაიმე ტიპის პროექტის მართვის გამოცდილება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, PMI ამ მოთხოვნას უდგება საკმაოდ ფართოდ, იმისათვის, რომ თქვენ გამოცდაზე დაშვებული იქნეთ, გრჩებათ მხოლოდ ერთი მოთხოვნის შევსება, მობწიჩკვა, ესე რომ ვთქვათ, ეს არის ის, რომ უნდა გქონდეთ 35 საათიანი ტრენინგი პროექტების მართვაში, ან CAPM სერტიფიცირება, ეს სერტიფიცირებაც აგრეთვე PMI-ის მიერ არის ადმინისტრირებული და ეს არის დამწყები პროფესიონალებისათვის სერტიფიკატი. თუ გაქვთ CAPM სერტიფიცირება, არ გჭირდებათ 35 საათიანი ტრენინგი, მაგრამ თუ CAPM სერტიფიცირება არ გაქვთ 35 საათიანი ტრენინგი, ნებისმიერ შემთხვევაში საჭიროა და სწორედ ამ 35 საათიანი ტრენინგის მოთხოვნას წიჩკავს ჩვენი ის კურსი, რომელიც Smart Academy-სთან ერთად ჩავიმუშავეთ და სულ მალე ჩაეშვება. ეს ყველაფერი ეს იყო გზა PMP გამოცდაზე დაშვების იმ ადამიანებისთვის, ვისაც როგორც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქვს რაიმე ტიპის აკადემიური ხარისხი, ანუ დიპლომი. იმ შემთხვევაში თუ თქვენ აკადემიური ხარისხი ან დიპლომი არ გაქვთ, ან ჯერ კიდევ სწავლობთ და ფლობთ ატესტატს, ამ შემთხვევაშიც PMI-მ შეიძლება დაგიშვათ გამოცდაზე, ოღონდ უფრო რთულდება დაშვების წინაპირობებები იმ თვალსაზრისით, რომ ამ შემთხვევაში თქვენ უნდა დაასტუროთ 60 თვიანი პროექტის მართვის გამოცდილება უკვე და მესამე კრიტერიუმი აქაც კვლავ ძალაში ჩშება, უნდა გქონდეთ ან 35 საათიანი ტრენინგი გავლილი, ან უნდა გქონდეთ მოპოვებული CAPM სერტიფიცირება. ეს მეორე გზა გამოცდაზე დაშვების ძირითადად არის ხოლმე IT მიმართულებით პირებისთვის ძალიან მომხიბვლელი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში IT მიმართულებით დასაქმებული პირები ჯერ კიდევ სწავლობენ, სწორედ ამ გზით, რომელთაც IT მიმართულებით უკვე აქვს პროექტების მართვის გარკვეული გამოცდილება, ამ გზით ახერხებენ გამოცდაზე დაშვებას.
შესაბამისად, ამ სლაიდიდან მინდა დავიმახსოვროთ კონკრეტულად როგორ და რა ტიპის წინაპირობებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ იმისთვის, რომ საერთოდ eligible დაშვებულები ვიყოთ PMP გამოცდაზე. თუ ამ კრიტერიუმებს არ დავაკმაყოფილებთ, PMP გამოცდაზე უბრალოდ არ ვიქნებით დაშვებულები. ამ კრიტერიუმებიდან, როგორც უკვე ვთქვი, აი პროექტის მართვის გამოცდილებასთან მიმართებით PMI საკმაოდ მობიერი არის ხოლმე და ცდილობს, რომ მაქსიმალურად ფართოდ განმარტოს პროექტის ცნება და სტუდენტური პროექტებიც კი მიჩნიოს პროექტად. რაიმე შეკითხვა ხო არ გაქვთ ამ სლაიდთან მიმართებით? მე მაქვს ერთი შეკითხვა. ანუ პროექტი არ არის ავალდებულო, როგორც მივხვდი, IT მიმართულებით, ხო? ნებისმიერი სახის პროექტი შეიძლება ითვალოს გამოცდილება. ნამდვილად. IT მიმართულება არის მხოლოდ ერთი იმ სექტორთაგანი, ძალიან ბევრ სექტორთაგანი, რომლისთვისაც PMP სერტიფიკატი არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად არც PMI-ს არ აქვს არც ერთ შემთხვევაში რაიმე კონკრეტული მოთხოვნა, რომ ის პროექტები, რომელსაც თქვენ მართავდეთ, იყოს ან ერთი კონკრეტული სექტორიდან, ან მეორე კონკრეტული სექტორიდან. არც ერთ შემთხვევაში ფორმალიზებული ხედვაც კი არ აქვს პროექტის. ანუ ყველაფერი შეკითხვა იყო, აი დავასრულებ და რომ დასახავ მე. ანუ ყველაფერი რაც თქვენ შეგიძლიათ ნარატიულად დაასაბუთოთ, ანუ დაასაბმითოთ, რომ იყო პროექტი, PMI-მაც შეიძლება ჩათვალოს პროექტად. შეკითხვა იყო თუ არ ვცდები? დიახ, აი ანუ დადასტურებაში უნდა იყოს მითითებული ვადა, ხო შეიძლება იყოს ერთთვიანი, რამდენიმე თვიანი, ანუ რამდენიმე პროექტები. მაგალითად, ავიღოთ სათარჯიმნო სფერო. შეიძლება ეს პროექტად ჩაითვალოს თუ მითითებული იქნება კონკრეტული უწყების მიერ გაცემულ საბუთში თუ იმაში მოწმობაში თუ ხო რა რომ აი აქედან აქამდე თარგმნა კონკრეტული რაღაცა ისა ნუ თარჯიმნად იყო მაგალითად ამა და ამ პროექტში ნუ პროექტი აქვია ამას მაგრამ ხო დიახ გისმენთ ამ შემთხვევაში PMI-ს არ ჭირდება რაღაც ოფიციალურად გაცემული საბუთი. ამ ყველაფრის შესახებ, ანუ თუ ის პროექტი რატომ იყო პროექტი და რა ტიპის გამოცდილება მიიღეთ ამ პროექტის შესახებ, თქვენივე სიტყვებით ასაბმითებთ PMI-ს შესაბამის გვერდზე. რაც შეეხება ვადას დროების, ანუ ეს პროექტი შეიძლება იყოს 1-36 თვიანი პროექტი, ან 36 ერთთვიანი პროექტი, ან 72 ნახევართვიანი. ანუ თქვენი ჯარში უნდა დიახ, თქვენ ამბობთ, რომ მე პირადად, ჩემზე არის ახლა საუბარი, კონკრეტული უწყების მიერ გაცემული ცნობა, რამდენ თვიანი იყო ესა თუ ის პროექტი არ მჭირდება. ეს იყო, ოკეი, ეს გავიგეთ. ეს გავიგეთ და ერთადერთი იმ შემთხვევაში თუ აუდიტში მოყვებით, რაც საკმაოდ იშვიათად ხდება, ანუ ჩვეულებრივ შემთხვევითობის პრინციპით არჩევენ ხოლმე აუდიტს, აი აუდიტის შემთხვევაში შეიძლება რაღაც მოითხოვოთ, მაგრამ პირველ ეტაპზე დასარეგისტრირებლად კონკრეტულ რაღაც ბეჭდიან ცნობას PMI არ ითხოვს. ოკეი და მეორე კითხვა არის, ის ვერ გავიგე სწორად, შემდეგი პუნქტი 35 საათიანი ტრენინგი პროექტების მართვაში. ან CAPM სერტიფიცირება. ეს სად მოვიპოვოთ? CAPM სერტიფიცირება ან პროექტების მართვა არის ალტერნატიული ვარიანტები. ანუ იმ შემთხვევაში თუ გაქვთ 35 საათიანი ტრენინგი, არ გჭირდება CAPM სერტიფიცირება და CAPM სერტიფიცირება თუ გაქვთ, არ გჭირდება 35 საათიანი ტრენინგი. გასაგებია და ან ერთი ან მეორე სად მოვიპოვო? CAPM სერტიფიცირების შემთხვევაში ეს არის ისევ PMI-ს მიერ ადმინისტრირებული სერტიფიცირება და ისევ იგივე პროცესი არის, როგორც სხვა დაშვების წინაპირობებით განსხვავებით PMP გამოცდისგან, აქაც გამოცდა უნდა ჩააბაროთ ოღონდ შესაბამისი. ხოლო 35 საათიანი ტრენინგი, რომელიც ეხება პროექტების მართვას და 35 საათი გამოგდით, 35 აკადემიური საათი გამოგდით სილაბუსით გათვალისწინებული ამ ტრენინგით. ამ ტრენინგის გავლის დრო, ნებისმიერი მსგავსი ტიპის ტრენინგის სერტიფიკატი შეიძლება ბწიჩკავდეს აი ამ მოთხოვნას და მათ შორის აი როგორც აღნიშნე, ჩვენი კურსი, რომელიც სულ ცოტა ხანში Smart აკადემიის ბაზაზე ჩაეშვება, ამ მოთხოვნას ბწიჩკავს და აკმაყოფილებს.
მეგობრებო, ზუსტად ამას ეხება ჩვენი შეხვედრაც, რომ ვინც გიგმავთ ფილმ სერტიფიკატზე გასვლას, მანამდე ეს 35 საათიანი ტრენინგი უნდა გქონდეთ გავლილი, რომელიც მოვამზადებთ თქვენთვის, ატარებს მე. რომელზეც ძალიან ბევრს ვისაუბრებთ დღეს, ძალიან ბევრს არა, მაგრამ ვისაუბრებთ. რა მოდულები შედგება და რა დღეებში იქნება და ყველაფერი და ვისაუბრებთ. ეს ტრენინგი თქვათ 5-8 წლის წინ თუ გვაქვს გავლილი, ითვლება რა პერიოდის შემდეგ უკვე აღარ ჩაითვლება და მოგვიწევს თავიდან გავლა თქვათ. აი ძალიან კარგი შეკითხვა არის, სხვათა შორის ეს ტრენინგი შეიძლება გაიაროთ 10, 20 და 30 წლის წინაც და ამ ტრენინგის მოთხოვნა თუ შესრულებულია, ნებისმიერ შემთხვევაში იქნება შესრულებული. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვენ გამოცდაზე რეგისტრირდებით უკვე, გამოცდაზე რეგისტრირებიდან მხოლოდ 1 წლის ვადა გაქვთ გამოცდის ჩასაბარებლად. მაგრამ ტრენინგის მოთხოვნა ცხოვრების ბოლომდე შესრულებული იქნება ერთხელ გავლის შემთხვევაში. ასე ვთქვათ, ხელმძღვანელ პოზიციაზე უნდა იმუშაოდეს ადამიანი, აი რომ ახსენეთ, რომ პროექტის მართვაში უნდა ქონდეს გამოცდილება, თუ ვთქვათ, კოორდინატორი და ასე შემდეგ შეიძლება აკმაყოფილებდეს მოთხოვნას. შესაძლოა აკმაყოფილებდეს მოთხოვნას იმ შემთხვევაში, თუ თქვენი საქმიანობა შეიძლება იქნას აღქმული პროექტად. არ არის რაღაცა ოფიციალური მოთხოვნა, რომ ადამიანს ჰქონდეს, არ ვიცი, რამე მენეჯერულ თანამდებობაზე მუშაობის 3 წლიანი გამოცდილება. არა, ეს არც ერთ შემთხვევაში არ არის, თუ თქვენი საქმიანობა შესაძლოა იქნას მონათულ და დეფინირებულ პროექტად, თქვენის გამოცდილება შეგიძლიათ დააგროვოთ ფორმალური თანამდებობების გარეშე. ნინო იზორიას აქვს შეკითხვა, მე მგონი. დაბადება კი მე მოხსნილია. ისეთ რა მაინტერესებს, ანუ ესე გამოდის, რომ რაღაცა ესე დადასტურებული და ბეჭედ დარტყმული რაღაცა ცნობა არც სერტიფიკატზე და არც სამსახურზე საჭირო არ არის. და რაღაც სიტყვა დადასტურებული რეგისტრაციაზე? არა, სერტიფიკატი კურსის შემთხვევაში საჭიროა. რაც შეეხება რომ 35 საათიანი ტრენინგი პროექტების მართვაში, ხო? ან ეს უნდა ქონდეს ან სერტიფიკატი და ეს უნდა ატვირთო თუ სიტყვერად მიწერო რომ გავიარე? არა, სერტიფიკატის შემთხვევაში უნდა ატვირთოთ და უნდა მიუთითოთ მათ შორის რაც გაიარეთ და კიდევ ერთი მომენტი არის. აუდიტის შემთხვევაში PMI ხანდახან ირჩევს ხოლმე აპლიკანტებს აუდიტისათვის. ამ შემთხვევაში შეუძლია მონაწილეს მოსთხოვოს რაღაცაების დამტკიცება. მათ შორის შეიძლება მოსთხოვოს ტრენინგის სილაბუსის გაგზავნა, ამ შემთხვევაში იშვიათად, მაგრამ შესაძლოა არსებობდა შემთხვევები, რომ მოთხოვოს რაღაც კონკრეტული ცნობები, თუმცა ეს იმ შემთხვევაში თუ მოხდებით აუდიტში. მაგრამ ესე პირველადი რეგისტრაციისას და თუ ვითარება წარიმართა ჩვეულებრივად სტანდარტულად ოფიციალურ სამუშაო მოწმებას PMI თქვენგან არ ეთხოვს, როგორც PMP გამოცდაზე გამოსვლებით. იცი რა მაინტერესებს, ორივე პირობას უნდა აკმაყოფილებდა 36 თვიანი პროექტების მართვის გამოცდილებას უნდა გქონდეს და პლუს 35 საათიანი ტრენინგის თუ ერთ-ერთი თუ გაქვს უკვე საკმარისია. ამ შემთხვევაში კუმულაციურია პირობები, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა გქონდეს პროექტის მართვის გამოცდილებაც და უნდა გაიარო ტრენინგიც. ალტერნატიული არის ტრენინგის გავლის და CAPM სერტიფიცირების მოთხოვნა. მადლობა. რაც შეეხება სერტიფიკატს, რაც ჩვენი კურსის დასრულების შემდეგ, მოსამზადებელი კურსის დასრულების შემდეგ გაიცემა, ხო? მხოლოდ იქნება აუცილებლად. და წინასწარ გეცოდინებათ როგორ ფასდებით და ამ მხოლების საკმარის რაოდენობით დაგროვების შემთხვევაში გაიცემა მოსამზადებელი კურსის წარმატებით დახურვის სერტიფიკატი. ანუ ეს 35 საათიანი, რომლის წარდგენაც შეგეძლებათ ჩვეულებრივად ადმინისტრაციის სიტყვერად არ გადასცემთ. Smart Academy-ის ბეჭდით ხელმოწერით იქნება ინგლისურენოვანი სერტიფიკატი არის ხოლმე, კი. ბოდიში. ისმენთ. ერთი კითხვა მაქვს ხარისხთან დაკავშირებით. რასთან დაკავშირებით უკაცრავად? დაკავშირებით ხარისხი, რომ არის მითითებული, ანუ საჭიროა რომ მაგისტრატურის ან დოქტორანტურის ხარისხი იყოს თუ ბაკალავრით საკმარისია? ბაკალავრით საკმარისია. და ნებისმიერ სფეროში არ არის რაღაც ბიზნეს ადმინისტრირება, ან უშუალოდ პროექტების მართვასთან დაკავშირებული სფერო. გასაგებია, მადლობა. კარგით. ამ სლაიდთან მიმართებით თუ საერთ შეკითხვაა დასმული კომენტარებში, რამდენი პროცენტი ხდება აუდიტშიო? ესე კონკრეტული პროცენტი არ არის მითითებული და ვერსად ვერ ნახავთ ამ კონკრეტული პროცენტის შესახებ ინფორმაციას, თუმცა მე
დაახლოებით მე 5 წელია უკვე ამ სფეროში ვარ და ვიცი მხოლოდ ერთი შემთხვევა, ეს ჩემი სტატისტიკა თუ რამეს მოგცემთ ამასთან დაკავშირებით. თუ ამ თემასთან მიმართებით შეკითხვა აღარ გვაქვს, შეგვიძლია გავაგრძელოთ. კი, ნინოს თუ შეკითხვა აღარ აქვს, ხელი დაწიოს მაშინ კარგით, რომ არ გვეუბნებს. ვერ ვხედავ. ბოდიში, თუ შეკითხვა გაქვთ, გისმენთ. ჩაწია. კეთილი გავაგრძელოთ. კარგით. რაც შეეხება უშუალოდ PMP გამოცდას, ანუ იმ შემთხვევაში თუ დავუმოხმოთ ყველა ის წინაპირობა, რაზეც ვისაუბრეთ, შეგვეძლება რომ გავიდეთ PMP გამოცდაზე. პირველი რაც უნდა აღვნიშნო გამოცდის შესახებ, სანამ დავიწყები, ამიტომ რომ ხედავ რომ ჩამონათვალში არ მაქვს, არის რომ PMP გამოცდა თავიდან ბოლომდე ბარდება ინგლისურ ენაზე. შესაბამისად, ინგლისურის ცოდნა არის PMP სერტიფიკატის წინაპირობა. სხვა ქვეყნებს არსებობს სხვადასხვა ენაზე ჩაბარება შესაძლებელია გამოცდით, თუმცა ქართველებს არ გვაქვს ნამდვილად იმის ფუფუნება, რომ ქართულად ჩავაბაროთ ეს გამოცდა და შესაბამისად ერთადერთი ენა, რომელზეც ჩაბარებაც PMP გამოცდის ჩვენ შეგვიძლია, არის ინგლისური გამოცდა, ინგლისური ენა. უშუალოდ გამოცდას რაც შეეხება და ზოგადად პროცესს რაც შეეხება, არ ვაპირებ რომ რაღაც sugar coating-ი მოვახდინო ამ პროცესის ან გამოცდის და გეტყვით რომ საკმაოდ გისმენთ, თათია? ბოდიში, სანამ ენა მაპატიეთ, დამეკლიკა მაპატიეთ. თათია, ისაუბრეთ დამეჭირა შემთხვევით. არის მის თქვენი ხმა. ჩართეთ მიკროფონი და ისაუბრეთ. სანამ ენაზე ახსენეთ, ბარემ ვიკითხავ, ბიორი დონე რამდენად საკმარისი არის გამოცდის ჩასაბარებლად, ანუ პრაქტიკულ ამბავში? იცით რა არის, ძალიან მნიშვნელოვანია მეცადინეობის ელემენტი, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული ტერმინები, რომელიც შესაძლოა ხა არ იყოს თვალ ბიორის და უფრო სიერც უკაკუნებდეს, მაგრამ მეცადინეობის შემთხვევაში თუ ამ ტერმინებთან კარგად გათვითცნობიერდებით, მაშინ პრობლემა აღარ უნდა იყოს, იმიტომ რომ შეკითხვების ტექსტი თავად არ არის რაღაც სირთულის, მაგრამ კონკრეტული ტერმინოლოგია უნდა იცოდეთ კარგად და ეს მეცადინეობის შედეგი უფრო არის, ვიდრე დავუშვათ ენის რაღაც სრულყოფილად ცოდნის. გასაგებია, მადლობა. განვაგრძობ მაშინ თქვენის ნებართვით. მოკლედ, ხელი აწეული არ დაგაცადეთ. მახოს აქვს ხელი აწეული. კი ბატონო, სამწუხაროდ ხელებს ვერ ვაკონტროლებ და მაკოთ ხოვნა მექნება რომ მაგ ამბავში დამეხმარო, ოკეი? გისმენთ? ძალიან დიდი ბოდიში, ცოტა გვიან შემოვედი მე, ანუ წეგან წინაპირობა ახსენეთ გამოცდის ჩაბარების, ხო? ანუ უშუალოდ PMP გამოცდაზე გასვიდე საჭიროა ბაკალავრის ან უფრო მაღალი ხარისხი, ხო? აი, დავბრუნდები ახლა სლაიდზე, მაშინ ბოდიშს მოვხდი დანარჩენებს, კიდე ერთხელ გავიმეორებ. ორი გზა არსებობს. თუ გაქვთ ხარისხი, გჭირდებათ 36 თვიანი პროექტის მართვის გამოცდილების დემონსტრირება PMI-ისთვის და მესამე ელემენტი ეს არის 35 საათიანი ტრენინგი პროექტის მართვაში ან CAPM სერტიფიცირება. ეს ბოლო მოთხოვნა არის ალტერნატიული, ან ერთი, ან მეორე უკვე აკმაყოფილებს პირობას. თუ არ გაქვთ აკადემიური ხარისხი და გაქვთ ატესტატი, ამ შემთხვევაში გჭირდებათ 60 თვიანი გამოცდილების დემონსტრირება PMI-ისთვის და მესამე მოთხოვნა აქაც ალტერნატიულია და აქაც ძალაში რჩება. ძალიან სწრაფად რო შეგიჯამოთ, რომ დანარჩენების დრო არ წავიღოთ. ბატონო, ერთ ზავს, მაგალითად სერტიფიკატი რო გქონდეს, თქვა, უშუალოდ პროექტ მენეჯმენტის კუთხით, ეგ გამოგადგება? ანუ იდეაში მოსამზადებელი 35 იყოს აუცილებლად, მომტუსა. ანუ ეს საერთოდ უნდა იყოს სილაბუსით, რომელიც მათ მიერ არის მოთხოვნილი, რომ ერკვეოდეს ხომ ადამიანი. კი ბატონო, 35 საათიანი სერტიფიკატის 35 საათიანი ტექნიკის სერტიფიკატი გჭირდებათ ამ გამოცდაზე გასასვლელად. ანუ თუ არ აკმაყოფილებს ამ 35 საათიან კრიტერიუმს არ შეითვლით. კი ბატონო, აი გლობალში დანარჩენს ყველასთან. არა უშავს. ხო, გამოცდაზე ვსაუბრობდით და დაგკვირდით, რომ არ ვაპირებდი რაღაცა ამ პროცესის უფრო მარტივად წარმოჩენას, ვიდრე ეს არის. მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი არ არის ნამდვილად იოლი, თუმცა შეუძლებელიც არაფერი არ არის, შესაბამისი ძალისხმევის და შესაბამისი ეფორტის ჩადებით ყველაფერი არის მიღწევადი და მარტივად გამოსული.
180 შეკითხვას მოიცავს PMP გამოცდა, 180 შეკითხვაზე პასუხის გასაცება თქვენ გექნებათ 230 წუთი. ორი ტიპის ფორმატი არის ამ გამოცდის ჩასაბარებლად, ერთი არის computer based, მეორე არის paper based. Computer based გამოცდის შემთხვევაში გაქვთ ის უპირატესობა, რომ გეძლევათ 2 წუთიანი შესვენება. ოღონდ შესვენების შემდგომ თქვენ უკვე გაცემულ ტესტის წინა სეგმენტებს ვერ დაუბრუნდებით. შეკითხვების შინაარსს რაც შეეხება დახურული შეკითხვებია, სადაც ერთი ან რამდენიმე პასუხი უნდა ამოარჩიოთ სწორი და ერთი თუ რამდენიმე ამასაც შეკითხვის ტექსტში გიკონკრეტებენ. გამოცდაზე გასulis ღირებულება შეადგენს $555 ამ ეტაპზე, თუმცა საკმაოდ ხშირად იცვლება ხოლმე და ესეც უნდა გააკონტროლოთ და იმ შემთხვევაში თუ პირველ ეტაპზე გამოცდა წარუმატებლობით დასრულდა ვერ ჩააბარეთ, ყოველი შემდეგი გამოცდაზე გასვლისას გადასახდელი გექნება $375 თუ ისევ გადაწყვეტთ რომ დაუშვათ გამოცდაზე გახვიდეთ. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ PMP გამოცდა და PMP სერტიფიცირების პროცესი არის საკმაოდ დინამიური პროცესი და ეს არ სრულდება უშუალოდ სერტიფიკატის მოპოვებით, არა, სერტიფიკატი ყოველი 3 წლის შემდგომ ეკვემდებარება განახლებას და ეს განახლება მოიცავს 2 ელემენტს. პირველი ეს არის განახლების ღირებულების გადახდა, რაც ბოლო მდგომარეობით იყო ასწავლეთ, თუმცა ესეც იცვლება ხოლმე და ამასაც კარგად უნდა დააკვირდეთ და მეორე არის ის, რომ ყოველი 3 წლის განმავლობაში ყველა PMP სერტიფიკატის მფლობელმა უნდა დააგროვოს 60 PDU. PDU არის პერსონალური განვითარების ელემენტი, personal development unit, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვენ ყოველი 3 წლის განმავლობაში მაქსიმალურად უნდა შეეცადოთ დარჩეთ ახლოს პროექტების მართვის დისციპლინასთან და ჩადოთ გარკვეული ძალისხმევა ამ მიმართულებით თვითგანვითარებისთვის და იმისთვის, რომ მოიპოვოთ PDU-ები, უნდა შეასრულოთ ისეთი ქმედებები, რომ წაიკითხოთ რაიმე წიგნი პროექტების მართვის მიმართულებით, დაესწროთ რაიმე ტიპის ტრეინინგს, ონლაინ ტრეინინგს ან რაიმე ტიპის ღონისძიებას, თავად ჩაატაროთ ტრეინინგი ან სხვადასხვა ტიპის ღონისძიება და ამ ყველაფრის ამ აქტივობების შედეგად თქვენ გენიჭებათ PDU-ები და იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ თქვენი PMP სერტიფიკატი, თქვენ 3 წლის განმავლობაში უნდა დააგროვოთ 60 PDU. ამ PDU-ების აღრიცხვაც ხდება PMI-ის გვერდზე, სადაც თქვენ დარეგისტრირდებით მათ შორის გამოცდაზე გასასვლელად და სწორედ PMI-ის გვერდზე უნდა დარეგისტრირდეთ. PMP გამოცდის სირთულეს საუბრობდი და უნდა გითხრათ ეს სტატისტიკაც და ის ამბავიც, რომ არ არის მარტივი ჩაბარება, ბოლო სტატისტიკის თანახმად დაახლოებით გამსვლელი აპლიკანტების 70% აბარებს და ახერხებს PMP სერტიფიკატის მოპოვებას. ეს რაც ახლა სლაიდი თქვენს თვალწინ არის, ეს არის ვეძახით ხოლმე ამას პროექტების მართვის ინსტიტუტის წმინდა სამკუთხედს, რაც გულისხმობს იმას, რომ როგორც აღნიშნა პროექტების მართვის ინსტიტუტი ძალიან დიდ ძალისხმევას დებს იმაში, რომ პროექტების მართვის დისციპლინა მაქსიმალურად შესაბამისობაში იყოს დღესდღეობით თანამედროვე ციფრულ ეკონომიკასა და თანამედროვე შრომით ბაზართან არსებულ მოთხოვნებთან და სწორედ ამიტომ შეიმუშავეს ეგრეთ წოდებული talent triangles ეძახიან, ნიჭის სამკუთხედი იქნება ქართულად, რაც გულისხმობს იმას, რომ PMI ითხოვს ნებისმიერი პროექტის მართვის მენეჯერისგან, რომ კარგად იყოს გარკვეული 3 მიმართულებით, უნდა შეეძლოს ნებისმიერი პროექტების მართვის მენეჯერს დაადასტუროს თავის კომპეტენციები პროექტების მართვის პროექტების მართვაში ადამიანებთან მიმართებით და აგრეთვე ბიზნეს განემოსთან მიმართებით. საინტერესო არის ის, რომ სწორედ აი ამ სამკუთხედის ფორმატს არის დაყრდნობილი PMP გამოცდაც, რაც გულისხმობს იმას, რომ PMP გამოცდაზე თქვენ შეგხვდებათ PMP გამოცდის კითხვების 50% ეხება პროცესების მართვას, პროექტების მართვის პროცესების მართვას, 42% ეხება ადამიანების მართვას და მხოლოდ 8% ეხება ბიზნეს გარემოს მართვასთან დაკავშირებულ შეკითხვებს. ეხლა თითოეულ მათგანს რო ჩაუღმავდეთ, რას შეიძლება მოიცავდეს თითოეული მათგანი. აი ადამიანების მართვასთან დაკავშირებული შეკითხვები, თქვენი აზრით, რა ტიპის შეკითხვებს შეიძლება მოიცავდეს ან რა ტიპის უნარებს ამოწმებდეს გამოცდაზე? აი, ხელი აქვს აწეული, მე მგონი, ვახოს გისმენთ? ალბათ გუნდის შიდა კომუნიკაცია, სტეიკჰოლდერებთან კომუნიკაცია, უშუალოდ, რა ვიცი, მასე ვხედავ მე. კიდე ხო არა გვაქვს რაიმე ვერსიები?
აი ნინოს ალბათ რაღაც кейსი იქნება სიტუაციური ანალიზივით, რომ ანუ რაღაცა ხდება და თქვენ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებდით. ანუ რა იქნებოდა თქვენი მიდგომა და ალბათ იქ უნდა ამოარჩიო რაღაც ყველაზე უკეთესი ვარიანტი. კი ბატონო, აბსოლუტურად მართალი ხართ, აი ძალიან პირობითი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ესეთი ტიპის შეკითხვა შეიძლება დაგხვდეთ ადამიანების მართვის სეგმენტის ქვეშ. პირობითად თქვენ ხართ გუნდის მენეჯერი და თქვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი გამუდმებით აცილებს დედლაინებს, მის მიერ ჩაბარებული სამუშაო არ შეესაბამება რაღაც წინასწარ შეთანხმებულ პირობებს და რას მოიმოქმედებდით თქვენ როგორც მენეჯერი ასეთ შემთხვევაში და სხვა ვარიანტები იქნება მაგალითად საჯარო შერცხვენა გაგდება, მისი ფუნქციების სხვა გუნდის მონაწილეზე დაკისრება და იქნება ალბათ ერთი ასეთი ვარიანტიც, რომელიც გვეუბნება, რომ ამ ადამიანთან უნდა ჩავნიშნოთ DDD შეხვედრა და განვიხილოთ რა უჭირს და რაში მივეხმაროთ. და ბუნებრივია ხვდებით ხო? ამ შემთხვევაში რომელი შესაძლოა იყოს სწორი პასუხი ამ შეკითხვაზე? საჯარო შერცხვენა. ხო, სწორი პასუხი იქნება მეოთხე ვარიანტი, რომელიც უკვე თქვი. რა თქმა უნდა, თან თავსაჩინებელი იყო მაგით აღარ მაგაზე არაფერი. კი ბატონო. ანუ ამ სეგმენტის ქვეშ შეკითხები ამოწმებს თქვენი როგორც ლიდერის უნარებს, თქვენი როგორც ადამიანების მმართველების უნარებს და თქვენს ინტერპერსონალურ უნარებს, როგორ უნდა გადაჭრათ სხვადასხვა ვითარება, როგორ უნდა გადაჭრათ კონფლიქტები, როგორ უნდა წაახალისოთ გუნდი, გააძლიეროთ გუნდი, იყოთ ლიდერი და ასე შემდგომ. როგორც წესი, ამ სეგმენტის ქვეშ კითხვები არის შედარებით მარტივი ადამიანებისთვის, რომელთაც გავლილი აქვს სხვადასხვა ტიპის, მაგალითად, soft skill-ების ტრენინგები, ეფექტური კომუნიკაციის ტრენინგები და ასე შემდგომ. და აქვთ ზოგადად კარგი ინტერპერსონალური უნარები. მაგრამ სეგმენტი, რომელსაც ქვია პროცესების მართვა და რომელიც აერთიანებს PMP გამოცდის შეკითხვების 50%, როგორც წესი, აპლიკანტებისთვის არის ყველაზე რთული. იმიტომ რომ ამ სეგმენტს მიმული შეკითხვები არის კონკრეტული პროცესების მართვაზე და ამ სეგმენტის ქვეშ ჩვენ შეიძლება ვნახოთ და შევხვდეთ ისეთ შეკითხვებს, მაგალითად, როგორიც არის შემდგომი, რომ წარმოიდგინეთ თქვენ ხართ პროექტის ლიდერი და პროექტის აღსრულების ფაზაზე, როდესაც პროექტს მართავთ კლასიკური ტრადიციული waterfall მიდგომით, რა ტიპის ქმედებებს ჩაიდენთ იმისთვის, რომ უზრუნველყოთ თქვენ მიერ წარმოებული პროდუქტის ხარისხის შესაბამისობა დადგენილ სტანდარტებთან. ამ შემთხვევაში თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს პასუხი ასეთ ტიპის შეკითხვაზე? არა გაქვთ ვინმე სიტია. ადამიანების მართვა უფრო მარტივი იყო, ხო? ასეთ ტიპის შეკითხვებზე პასუხი როგორც წესი არის მიმული ძალიან კონკრეტულ ტექნიკასა და მეთოდებს, ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგალითი შემთხვევაში, რაც მე დავასახელე, სწორი პასუხი იქნებოდა ვერსია, რომელშიც საუბარი იქნებოდა რაღაც აუდიტების, ხარისხის აუდიტების ჩატარებაზე მთელი აღსრულების პროცესის განმავლობაში. ხოლო რაც შეეხება ეს პასუხების ვერსიები არსებობს? ანუ ღია კითხვასავით არის თუ ვერსია იქნებოდა ერთ-ერთი თქვა ეს პასუხი და უნდა ავირჩიოთ. დახურული კითხვა არის და ვერსიები არის სხვადასხვა და ვერსიებიდან უნდა ავარჩიოთ ყველაზე სწორი, რომელიც აქვს. შემთხვევაში 2 და 3 პასუხით შესაძლოა იყოს არჩეული, თუმცა რამდენი პასუხია ასარჩევი, ამას თავად შეკითხვის ტექსტში აკონკრეტებთ. ღია კითხვები არ არის, დახურული კითხვებია ტესტების ფორმატი. ხოლო რაც შეეხება გამოცდის მესამე სეგმენტს, რომელიც ბიზნეს გარემოს აერთიანებს და მოიცავს გამოცდის კითხვების 8%-ს, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც დიდი ციფრი ამ სეგმენტს არ ერთვება, ეს აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ყურადღება არის გამახვილებული ისეთ პროცესებზე, რომელიც უზრუნველყოფს უშუალოდ კონკრეტული პროექტების აღსრულების მიმართებას ორგანიზაციის ფართო მიზნებთან და სტრატეგიასთან და ამ სეგმენტის ქვეშ მაგალითად შესაძლოა მოხდეს მსგავსი შეკითხვა, წარმოიდგინეთ თქვენ ხართ რაღაც კონკრეტული პროექტის ლიდერი, პროექტის მენეჯერი და პროექტის აღსრულების ეტაპზე აღმოაჩინეთ, რომ თქვენი კომპანია იცვლის რაღაც პროფილს და თქვენი კომპანიის ახალ სტრატეგიაში აღარ არის
ლოგიკური და ვალიდური თქვენი პროექტის გაგრძელება და რას აკეთებთ ამ შემთხვევაში. მსგავსი ტიპის შეკითხვები შესაძლოა იყოს ბიზნეს გარემოს სეგმენტში მოცემული და ამ შემთხვევაშიც საჭიროა ძალიან დეტალურად ცოდნა კონკრეტული მეთოდებისა და ტექნიკების იმისთვის, რომ გავცეთ ამ შეკითხვებზე სწორი პასუხი, იმიტომ რომ ამ გამოცდას არ უნდა შეხედოთ ისე, რომ დაუშვათ მე თუ გავცემ პასუხს ყველა შეკითხვას პროცესების და ადამიანების მართვის სეგმენტიდან არაფერში არ მჭირდება ბიზნეს გარემოს სეგმენტიდან შეკითხვების გაგცემა, იმიტომ რომ რეალურად PMP არ ხდის საჯაროს, არსად არ არის საჯარო, რამდენი პროცენტი არის გადამსვლელი თითოეულ სეგმენტში გამოცდის. შესაძლოა თქვენ ყველა შეკითხვა იყოთ ადამიანების მართვისა და პროცესების მართვის თავიდან, ვერ აიღოთ შეკითხვები ბიზნეს გარემოს მართვიდან და საბოლოო ჯამში მაინც ჩაიჭრათ მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენ ორ სეგმენტში კითხვების რაოდენობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უფრო მეტია ვიდრე ბიზნეს გარემოს მართვის სეგმენტში. თუმცა PMI ითხოვს თქვენგან, რომ თქვენ დაადასტუროთ თქვენი კომპეტენცია სამივე ამ სეგმენტის და დომეინის მართვის მიმართულებით. თუ არ არის ამ საკითხთან დაკავშირებით შეკითხვები, გადავალ შემდგომ სლაიდზე. უკაცრავად, ერთი იცით რა მაინტერესებს, თქვენ თვით რომ პიდიო უნდა დავაგროვოთ და მაგალითად თქვენ დაგროვდებათ თუ არა პიდიო ასეთი ღონისძიების ჩატარების შემდეგ. კი, ამ ყველაფერს როცა დავარეგისტრირებ PMI ბაზაში, პიდიო დამიგროვდება. ნებისმიერ ტიპის, აი თქვენ სახში რომ აიღოთ PMP წიგნი, ნებისმიერი ავტორის, რაღაც კონკრეტული რეკომენდირებული ავტორებიც არ არის და წაიკითხოთ, ესეც გარკვეულ PDU-ებს გიგროვებთ. ამასთან ერთად PMI ხშირად დიახ, მარიამ. თქვენ შემდეგ შეკითხები. დიახ, გარდა ამისა, PMI ხშირად გთავაზობთ ხოლმე რაღაც უფასო ონლაინ მასტერკლასებს, ტრეინინგებს და ასე შემდგომ, მათზე დასწრებაც გიგროვებთ PDU-ებს. გარდა ამის არ ვიცი, იცით თუ არა არსებობს PMI chapter-ი საქართველოშიც არსებობს და არსებული, მათ ღონისძიებებზეც დასწრების შემთხვევაში თქვენ გარკვეული რაოდენობის PDU-ები გიგროვდებათ. PDU-ების დაგროვება არ არის პრობლემური, როგორც წესი PDU-ების დაგროვების ელემენტით ამოწმებენ იმას, რომ ადამიანები თვითგანვითარებაზე ორიენტირებულები დარჩნენ და ეს სერტიფიკატი არ დადონ და არ დაედოს მერე მტვერი ამ სერტიფიკატს, რაღაცაები უნდა წაიკითხოთ, რაღაცაები უნდა გავიკოთ, რაღაცაებს უნდა დავესწროთ და ეს PDU-ები ძალიან მარტივად მოგროვდება, არ არის დიდ ძალისხმევასთან მერწმუნედ დაკავშირებული. იცით მარიამ, თქვათ ავიღეთ სერტიფიკატი 2025-ში და 2026-ში ან გარკვეული ხნის შემდეგ ამ სერტიფიკატს სჭირდება თუ არა განახლება კიდევ სხვა რამე გზით? არა, სერტიფიკატის განახლებისთვის, როგორც წინის სლაიდზე აღვნიშნე, სულ ორი რამ არის საჭირო. ყოველ მესამე წელს იხდით განახლების თანხას, რაც ამ მდგომარეობით არის $100, მაგრამ იცვლება ხოლმე და პლუს ამას ამ 3 წლის განმავლობაში უნდა დააგროვოთ 60 PDU. ამ 60 PDU-ს დაგროვების სხვადასხვა გზა არსებობს, მათ შორის სხვადასხვა ტრეინინგზე დასწრება შეიძლება ამ PDU-ს დაგროვების გზა იყოს იმ შემთხვევაში, თუ PDU თუ ტრეინინგი დაკავშირებულია პროექტების მართვასთან. მოდის გიხდით, კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ. მაინტერესებს, რომელი ასაკიდან იქნება შესაძლებელი ამ სერტიფიკატის აღება? ასაკი კონკრეტულად დაკონკრეტებული არ აქვს PMI-ს, როგორც უკვე ვთქვი, ორი გზა არსებობს. იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ ატესტატი, გჭირდებათ პროექტის მართვის მიმართულებით 60 თვიანი გამოცდილება, იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ რაიმე ტიპის აკადემიური ხარისხი, იქნება ეს ბაკალავრის ხარისხი თუ მაგისტრატურის ხარისხი, ამ შემთხვევაში გჭირდებათ 36 თვიანი გამოცდილების დემონსტრირება. ოღონდ ამ თემებთან მიმართებით PMI არის საკმაოდ ელმობიერი და იმ შემთხვევაში თუ ნარატიულად აღწერთ თქვენ tasks ისე რომ charged-დეს პროექტის დეფინიციის ქვეშ, როგორც წესი, ასეთ გამოცდილებას იღებს ხოლმე. ბოდიში მეცი ვიქავეთ. უნდა მესმის თქვენი ხმა. ახლა ისმის? აი ხა ისმის კი. PDU-ებზე მაინტერესებს, ანუ თქვით რომ რამოდენიმე გზა არსებობს, რომ ეს PDU-ები მოვაგროვოთ. უბრალოდ ან მე კონტროლის მექანიზმი როგორაა? მაგალითად მე რომ ამ PMI-ის საიტზე უბრალოდ დავწერო, რა ის წიგნი წავიკითხე, თქვა და სინამდვილეში არ დამიკითხავს, ანუ როგორ კონტროლდება მე რას ვაკეთებ ესე რომ თქვა.
რაღაც cheat code უნდა მოგწეთ ახლა. გარდა იმისა, რომ წერთ წიგნი წაიკითხეთ, რაღაცა მოკლედ გიწევთ შინაარსის დაწერაც ხოლმე, რომ ამ წიგნში რაზე იყო საუბარი. ამოდენიმე წინადადებით. ChatGPT-ის ეპოქაში ხვდებით, რომ ძალიან მარტივია, რომ მოვიტყუოთ. სამწუხაროდ კაცრი კონტროლის საშუალება წიგნი ნამდვილად წაიკითხეთ თუ არა, PMI-ს არ აქვს. ასე რომ, ასე არის ეს საქმე. მე ძალიან გული მწყება ამდენი შეკითხვა რომ ისმევა მოტყუებაზე და იმებზე გვერდითავლით ამ სერტიფიკატის მოპოვებაზე და განახლებაზე და ასე შემდეგ. მე მგონი მაინც ყველა ცდილობს რომ საუკეთესოები ვიყოთ ჩვენ საქმეში და პირიქით პროექტისთვის თუ ჩვენ თავისთვის დარწმუნებული. აი ხა რომ გადავალ PMP სერტიფიკატის მნიშვნელობაზე იმედია რომ არა, ეს კითხვები მგონია რომ ლოგიკურია, იმიტომ რომ თუ მე ვკითხულობ, მეც ადინეობ ვიხარჯები და დროს გამომყავ და ჩემთვის თანხას გადავხდა ვთვლი რომ ეს პრესტიჟულია და ვიღაცა შეუძლია რომ მოიტყუოს და ისევ იგივე გზით მიიღოს სერტიფიკატები, უკვე ანუ ხო, გინდა თუ არ გინდა ესეთ სერტიფიკატი უნდა დაფიქრდე ვიღაცას თუ ტყუილით შეუძლია მიაღწიოს და ამიტომ რამდენად ჩაკეტილია ეგ თემები, ვფიქრობ რომ ხო, საინტერესოა. რა თქმა უნდა, საინტერესოა, ერთ რამის სერტიფიკატი. ამით განსაზღვრავთ, რამდენად ღირებულია ჩვენთვის. რა თქმა უნდა, მესმის. ერთ ნაწილს ვიტყვი, უბრალოდ სერტიფიკატის მოპოვების ნაწილში cheat code არ არსებობს უფრო მოკლე გზა. ყველას ძალიან დიდი ძალისხმევის ჩადება უწევს იმისთვის, რომ სერტიფიკატი მოიპოვოს. აი, სერტიფიკატის შენარჩუნების ნაწილში არის რაღაცა შავი ხვრელები, სადაც შეიძლება გაწვრეთ, მაგრამ ეგეც უნდა შეხედათ ესე, PDU-ები არის იდეალურ სამყაროში ჩვენი თვითგანვითარების საშუალება. PDU-ების მეშვეობით ერთადერთი რისი შემოწმებაც PMI-ის სურს და ცდილობს არის ის, რომ ადამიანები ერთ ადგილას არ გაიყინონ. ის, რომ ადამიანები ერთ ადგილას არ გაიყინონ, პირველ რიგში ადამიანის мотиваცია უნდა იყოს, იმიტომ რომ სერტიფიკატად, მაგრამ ძალიან ბევრი რამე იცვლება, მათ შორის PMI-ის შეხედულებებშიც იცვლება და თუ ჩვენ თვითგანვითარებაზე არ ვიმუშავებთ, მაინც ვერ აუწყობთ ფეხს ბაზრის იმ მოთხოვნებს, რაც არსებობს. შესაბამისად, ისევ ჩვენ ვისჯობს, რომ მათ შორის PDU-ების დასაბმითების ნაწილში ვიყოთ ძალიან გულწრფელები და წავიკითხოთ წიგნებით, დავესწროთ რაღაც ღონისძიებებსაც, იმიტომ რომ თუ ამ მიმართულებით გვინდა ჩვენი კარიერის განვითარება და ამ მიმართულებით ვხედავთ ჩვენი თვითგანვითარების გზას, არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული ვიღაცის მოტყუებაზე, ჩვენ საკუთარ თვითგანვითარებაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებულები და ის ადამიანები, ვინც ვიღაცის მოტყუებაზე არიან ორიენტირებულები, მათ როგორც წესი ბაზრის უხილავი ხელი გასცემს ხოლმე შესაბამის პასუხს, რასაც იმსახურებენ. ხო არ არის კიდე შეკითხვები ამ საკითხთან დაკავშირებით? ამ შემთხვევაში დუმილი თანხმობის ნიშანია და გადავალ შემდეგ საკითხს. ზუსტად PMI-ის მიერ ჩადებული აი ამ ძალისხმევის შედეგად არის ის ამბავი, რომ PMP სერტიფიკატი არის დღესდღეობით ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სერტიფიკატი და ეს პრესტიჟულობა გამოიხატება იმ ამბავში, რომ პირველ რიგში არის მაღალი მოთხოვნა ამ სერტიფიკატის მქონე სამუშაო ძალაზე, პირებზე, ადამიანურ რესურსზე და მეორე ეს სერტიფიკატი გაძლევს საშუალებას გამოიმუშაო თანამედროვე ცოდნის ეკონომიკისათვის და PMP ასევე ახალი ტერმინი შემოაქვს პროექტების ეკონომიკა ამ ყველაფრისთვის კრიტიკული მნიშვნელობის უნარები, რომლებიც არა მხოლოდ პროექტის მართვის თვალსაზრისით გამოგადგება, ამაზე ჩვენ შემდგომში სლაიდებში ისევ ვისაუბრებთ, არამედ ზოგადად ორგანიზაციული მენეჯმენტისთვის და მათ შორის პერსონალური განვითარების ნაწილშიც. რას ნიშნავს PMP სერტიფიკატის ფლობა, ანუ რას მეუბნება ის ამბავის CV-ში, რომ ადამიანს აქვს PMP სერტიფიკატი. პირველ რიგში ეს ადასტურებს კომპეტენციას ადამიანის მართოს პროექტები უნივერსალურად და უნივერსალურობაში ამ შემთხვევაში, როგორც უკვე აღნიშნე, იგულისხმება გეოგრაფიული უნივერსალურობა, იგულისხმება სექტორული უნივერსალურობა და აგრეთვე ვიწროდ პროექტების მართვის პერსპექტივიდან გამომდინარე, იგულისხმება პროექტების მართვის სხვადასხვა მეთოდოლოგიების უნივერსალურობა, იმიტომ რომ PMP სერტიფიკატი თავის თავში აერთიანებს როგორც პროექტების მართვის კლასიკურ ეგრეთ წოდებულ waterfall მეთოდოლოგიას, აგრეთვე ადაპტაციურ, ანუ agile მეთოდოლოგიასაც და ჰიბრიდულ მეთოდოლოგიებსაც. სამივე მეთოდოლოგია, სამივე მიდგომას უნდა ფლობდეს და სამივე მიდგომის შესაბამის ტექნიკას და მექანიზმებს ადამიანის სრულყოფილად იმისთვის, რომ მიიღოს PMP სერტიფიკატი და შესაბამისად CV-ში ჩანაწერი PMP certified ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი ადასტურებს თავის კომპეტენციას ამ სამივე მიდგომასთან მიმართებით.
გარდა ამისა, ეს ყველაფერი მეუბნება მე იმას, რომ ადამიანი ფლობს თანამედროვე შრომითი ბაზრისთვის და ციფრული ეკონომიკისთვის და პროექტების ეკონომიკისთვის აუცილებელ კრიტიკულ უნარებს, რაც შეიძლება სხვადასხვა მიმართულებით გამოიხატოს, ეს შეიძლება იყოს stakeholder-თან კომუნიკაციის უნარები, რისკების მენეჯმენტი, ფინანსური მენეჯმენტი, რესურსების მენეჯმენტი, schedule მენეჯმენტი და ასე შემდგომ და ბუნებრივია ამ კრიტიკული უნარებისა და კომპეტენციის ერთობლიობა ადამიანს აძლევს განვითარების სრულიად ახალ პერსპექტივას და განვითარების სრულიად ახალი პერსპექტივა არ არის რაღაც მხოლოდ გლობალური და აბსტრაქტული, ის არის აქ და ახლა ჩვენთანაც, საქართველოშიც, ქართული რეალობისთვისაც, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ გეოპოლიტიკურ რეალობაში რა ხდება დღეს და შუა კორიდორის ინიციატივის წყალობით ვიცით, რომ საქართველოში სულ მალე შეიძლება მოექცეს არაერთი საერთაშორისო განვითარების პროექტის ეპიცენტრში და ფოკუსში და ამ ტიპის პროექტებში დასაქმებისთვის PMP სერტიფიკატს შეიძლება ჰქონდეს გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამაზე შემდეგშიც ვისაუბრებ, სულ უფრო ხშირია, ალბათ LinkedIn-ზე თქვენც ხშირად შეგხვედრიათ ლოკაციები, სადაც ნახსენებია, რომ კონკრეტული პოზიციისთვის ან სავალდებულოა, ან სასურველია PMP სერტიფიკატის ფლობა. და at the end of the day, როგორც წესი, ასეთი უპირატესობები ითარგმნება კონკრეტულ ციფრებში და აქ არის ის ციფრები, რომლებიც ალბათ დარწმუნებული ვარ ყველას გაინტერესებთ. საბოლოო ჯამში უკანასკნელი სტატისტიკის თანახმად PMP სერტიფიკატის მფლობელები იღებენ როგორც წესით 20%-ით მეტ ცხოვრებას ვიდრე მათი უსერტიფიკატო კოლეგები და ამასთან კიდევ უფრო ხშირად ხდება შემთხვევები, როდესაც სავალდებულოა PMP სერტიფიკატი კონკრეტულ პროექტებზე, კონკრეტულ აგრეთვე თანამდებობებზე, განსაკუთრებით უფროსი მენეჯერების შემთხვევაში და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ ეს ტრენდი არის მზარდი და შენარჩუნებადი და მიიჩნევა, რომ 2027 წლამდე ყოველწლიურად დაახლოებით 10-15%-ით გაიზრდება PMP სერტიფიკატის მფლობელი ადამიანების რაოდენობა და დაახლოებით ამდენივე პროცენტით გაიზრდება ამ სერტიფიკატზე მოთხოვნა. შეკითხვა აქვს ნინოს თუ არ ვწდები? თუ უბრალოდ მიკროფონია ჩართული. მე მაქვს შეკითხვა თუ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა. ოღონდ დამაკვდა ბევრი რა, მაგალითად რა ოდენობის მასალას დასწავლაზე არის საუბარი, სანამ გამოცდაზე გავაკეთე. მაგალითად მე ვიცი რომ არსებობს რაღაც 600 გვერდიანი წიგნი, კიდე რაღაც 500 გვერდიანი, 20 გვერდიანი, რაღაცა ძალიან ბევრი. რა დრო ჭირდება დაახლოებით აი სტანდარტული ადამიანისთვის ამ მასალის დაუფლებას და ეს 35 საათიანი კურსი, რომელსაც აკადემია გვთავაზობს თქვენის თაოსნობით, გულისხმობს ამ მასალების მუშაობას და მომზადებას, თუმცა ალბათ ვფიქრობ, რომ 35 საათი ამისთვის საკმარისი არ იქნება, ხო? რას გულისხმობს ეს 35 საათში? მხოლოდ გავეცნობით საფუძვლებს კვლავ თუ უფრო სიღრმისეულად მოვემზადებით და გამოცდისთვის ამაზე სლაიდი მაქვს პრეზენტაციის ბოლოს გამზადებული, მაგრამ რახანახა დაისვა შეკითხვა, ეხლა უპასუხებ, არ არის პრობლემა. ეს კურსი, რასაც ახლა ჩვენ Smart Academy-ის ბაზაზე გთავაზობთ, არის აწყობილი PMI-ის მიერ შემოთავაზებულ ოფიციალურ დოკუმენტაციას მასალებზე დაყრდნობით, უბრალოდ ამ ფორმატის გათვალისწინებით და PMI თვითონ ამბობს, რომ იმისთვის, რომ ჩააბარო შენ გამოცდა, 35 საათიანი კურსი, ჩემი ფორმატის კურსი არის სავსებით საკმარისი. მაგრამ ახლა რა ხდება რეალობაში? რეალობაში, როგორც წესი და საქართველოს რეალობაში განსაკუთრებით სტანდარტული პროცედურა და ფორმულა არის ის, რომ ადამიანები ჯერ გადიან 35 საათიან კურს უშუალოდ პროექტების მართვის მიმართულებით და შემდგომში იწყება mentorship-ის ეტაპი. ან mentorship-ის, ან ვიღაცები ამ ყველაფერს აკეთებენ ინდივიდუალურად. რაც გულისხმობს რას? 35 საათიანი ტრენინგის განმავლობაში თქვენ უნდა დაამუშაოთ და ისწავლოთ ის სლაიდები და ის მასალები, რომელსაც ამ 35 საათის განმავლობაში გაივლით. mentorship-ის ეტაპზე შემოდის დამატებით წიგნი, თქვენ რაზეც საუბრობთ, ეგრეთ წოდებული რიტას ბუქი არის, რომელიც არის პროექტების მართვის პროფესიონალებისთვის რაღაც ბიბლიასავით წიგნი, რომელიც არის საკმაოდ მოცულობითი და ამ ყველაფერს ამუშავებენ და ამის პარალელურად mentorship-ის ან თუ ადამიანი აირჩევს, რომ mentorship-ზე უარი თქვას და ეს ყველაფერი თავად გააკეთოს, ამ ეტაპზე აგრეთვე შემოდის ტესტირება მაქსიმალურად ბევრი, არსებობს სპეციალური პლატფორმები, ფასიანი, რომელიც გთავაზობთ PMP სერტიფიკატის გამოცდასთან მიახლოებულ ტესტების ვარიანტებს და ამ
სატესტო საიტებზე ტესტირების შედეგად იმ შემთხვევაში თუ თქვენ 180-იან შეკითხვას 180 შეკითხვიან გამოცდაზე სიმულაციურ გამოცდაზე დააგროვებთ ორჯერ 70%-ს როგორც წესი ითვლება რომ თქვენ მზად ხართ გამოცდაზე გასასვლელად რაც შეეხება დროს ხა ამ ყველაფერმა რა დრო შეიძლება წაიღოს ეს როგორც უკვე ვთქვი EMI სტანდარტით მხოლოდ 35 საათიანი ტრენინგის შემთხვევაში, იმ შემთხვევაში თუ ადამიანი შესაბამისად დაამუშავებს მოწოდებულ მასალას საკმარისია, მაგრამ იმ შემთხვევაში რომ ვიაზრებთ რომ ვართ ადამიანები, რომელთაც გვაქვს ჩვენი სამსახური, ჩვენი ცხოვრების წესი და ასე შემდგომ და შესაძლოა არ გქონდეს იმდენი დრო რაღაც სლაიდების სრულყოფილად გარჩევას და უთმოთ მთელი დღე, ამ შემთხვევაში ითვლება რომ დაახლოებით ერთთვიანი mentorship-ის პროგრამა ინტენსიური ტესტირებებით და ტექსტის ინტენსიურად დამუშავებით ერთთვიანი თვენახევრიანი აქ უკვე ადამიანის ათვისების უნარზეც არის დამოკიდებული არის საკმარისი. PMI-ის განმსახედიდან მხოლოდ 35 საათიანი კურსი არის სავალდებულო და PMI ამბობს რომ ეს შესაბამის დამუშავების შემთხვევაში უნდა იყოს საკმარისი, თუმცა ოქროს სტანდარტული ფორმულა არის ხოლმე ამ კურს პლუს ან mentorship-ი მენტორის ხელმძღვანელობით ან self-study. გავეცი თქვენ შეკითხვას პასუხი? კი, დიდი მადლობა. აუ, ან მესმის თქვენი ხმა? დიდი მადლობა, კი. იცით ახლა ცოტა. მადლობა. ეხლა კიდე ხო არ გვაქვს შეკითხვები ამ თემასთან მიმართებით? კურსზე კიდევ ვისაუბრებ პრეზენტაციის ბოლოს რა თუ რაიმე შეკითხვები იქნება ამოვწყვეტ. მაშინ თქვენის ნებართვით გადავალ შემდგომ სლაიდზე. ამაზე პრინციპში უკვე ვისაუბრე. ხშირ შემთხვევაში როცა ვსაუბრობთ PMP-ის მნიშვნელობაზე, ძალიან ბევრ რამეს ვუსმევთ ხაზს, ძალიან ბევრ benefits, რომელიც მოაქვს ამ სერტიფიკატს, როგორც სერტიფიკატს, მაგრამ ცოტა გული მწყდება ხოლმე და არ მინდა გამოგჩეს ყურადღებიდან თვითონ ამ PMP სერტიფიცირების პროცესის თავად როგორც პროცესის მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამ პროცესს ძალიან ბევრი benefit მოაქვს ადამიანის პერსონალური განვითარებისთვის, კომპეტენციების გაძლიერებისთვის და ისეთი კომპეტენციების და უნარების ათვისებისთვის, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია თანამედროვე შრომით ბაზარზე, არა მხოლოდ პროექტების მართვის მიმართულებით, არამედ ორგანიზაციული განვითარების ნაწილში, პერსონალური განვითარების ნაწილში. ეს მხოლოდ მცირე მაგალითებია იმ უნარებისა, რომლის დახვეწასა და გადააზრებაშიც თავიდან მომდა დაგეხმარებათ თავად PMP სერტიფიცირების პროცესი, თუ ამ პროცესს შეუდგებით ან ჩვენთან ერთად, ან ჩვენს გარეშე, დამოუკიდებლად თუ სხვასთან ერთად, ნებისმიერ შემთხვევაში წარმატება, მაგრამ ძალიან მინდა რომ გარდა უშუალოდ შედეგის მომენტისა, პროცესითაც ისიამოვნოთ, იმიტომ რომ აი როცა დაიწყებთ, ვინც დაიწყებთ, ნახავთ რომ ეს პროცესი მართლა ფუნდამენტურად შეცვლის თქვენ წარმოდგენას მთელ რიგ ორგანიზაციულ პროცესებზე და პროექტების მართვასთან დაკავშირებით პროცესებზე და იმ შემთხვევაში თუ თქვენ აი ამ მუღამს ცოტა სლენგზე რო ვთქვათ დაიჭერთ, მიხვდებით რა მაგარი პროცესის ნაწილი ხართ და რა მნიშვნელოვან რამეს აკეთებთ საკუთარი განვითარებისთვის. რატომ PMP სერტიფიცირება? აქ ჩამონათვალი გვაქვს მოკლე. PMP სერტიფიცირება იმიტომ, რომ ეს არის ავტომატურად საერთაშორისო აღიარება და აქ ერთი პატარა საკითხის ხაზგასმაც მინდოდა. საერთაშორისო აღიარება არის არამხოლოდ დაუშვათ პროექტის მართვის მიმართულებით. მე მქონდა შემთხვევა ჩემ პრაქტიკაში, როცა PMP სერტიფიცირება ადამიანს ძალიან წამყვან ამერიკულ უნივერსიტეტში მოუხსნა TOEFL-ის გამოცდაც კი. იმიტომ რომ მათ შორის როგორც უკვე აღნიშნა ინგლისურის გარკვეულ სკილებსაც ეს ყველაფერი ამოწმებს და ადამიანს თუ აქვს PMP სერტიფიცირება მის ინგლისურის სკილებთან დაკავშირებითაც კი არ უჩნდებათ ხოლმე შეკითხვები. აგრეთვე PMP გამოცდა ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო აღიარების ხელსაწყოთი იმ ნაწილში რომ ეს საუბრობს იმაზე რომ თქვენ ორგანიზაციული მართვის გარკვეულ სტანდარტებსაც უკვე იცნობთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი თანაკვეთა არსებობს გვესმის ხომ პროექტების მართვასა და ორგანიზაციულ განვითარებას თუ ორგანიზაციულ მართვას შორის. PMP იმიტომ რომ გვიძლიერებს და ცოდნას და გვძენს ბაზრისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვან ცოდნასა და უნარებს. PMP იმიტომ რომ უფრო წარმატებულად მართოთ პროექტები, ან გავზარდოთ წარმატებულად მართული პროექტების რიცხვი. PMP იმიტომ რომ მზად ვიყოთ და საკუთარ თავზე ავიღოთ მეტი პასუხისმგებლობა და აი ეს პროცესი თუ მასში ჩაერთვებით გიჩვენებთ რომ გამზადებთ ყველა შესაძლო სცენარისთვის, რაც პროექტების მართვაში შეიძლება ოდესმე დაგიდგეთ და PMP იმიტომ რომ at the end of the day მივიღოთ მეტი ანაზღაურება და დავსაქმდეთ უფრო პრესტიჟულ პოზიციებს.
და სამი წინადადებით რომ თხოვოს ვინმე შეჯერება იმის თუ რა არის PM-ის სერტიფიცირების უპირატესობა, გამოვიტანდი აი ამ წინადადებას, რაც ახლა თქვენ სულ წინ არის. PM-ის სერტიფიცირება პირველ რიგში განგასხვავებთ თქვენი კონკურენტებისგან, გაძლევთ ძალიან ბევრ ახალ შესაძლებლობებს და გთავაზობთ უნივერსალურ ჩარჩოს პროექტების მართვისთვის, უნივერსალურს კიდე მესამეჯერ გავიმეორებ, როგორც გეოგრაფიულად, აგრეთვე მულტისექტორულად და აგრეთვე უშუალოდ პროექტების მართვის მიდგომებთან მიმართებით. სად შეიძლება წარმოიდგინოთ თქვენი თავი მას შემდგომ, რაც აიღებთ PMP სერტიფიკატს და რომელ პოზიციებზე არის ხოლმე როგორც წესი სავალდებულო მსგავსი ტიპის სერტიფიკატი, ეს არის პროექტის მენეჯერი, პორტფოლიო მენეჯერი, პროგრამების მენეჯერი, პროექტის მენეჯმენტის მენეჯერის, პროექტის მართვის ოფიცერი, ბიზნეს კონსულტანტი, ტრენერი, agile coach-ი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. და იმისთვის რომ ამ პროცესში გავუწიოთ გარკვეული გაიდლაინობა, როგორც უკვე აღნიშნა, შევქმნით კურსი, რომელიც მოიცავს 17 შეხვედრას, უბრალოდ 16 შეხვედრას ერთ გამოცდას და ეს 16 შეხვედრა აერთიანებს 35 საათს. ამ 35 საათის განმავლობაში განვიხილავთ იმ 6 გაკვეთილს, რომელზეც ზევით ვისაუბრე, რაც გულისხმობს იმას, რომ მე მგონი სლაიდი გამოვტოვე და ეხლა დავაბრუნებ. აი ამ 6 გაკვეთილებს მოიცავს ეს 35 საათი, ამ 5-6 გაკვეთილს და ეს გაკვეთილები არის ბიზნეს გარემოს გაკვეთილი, პროექტის დასაწყისი. მოდულები გაკვეთილები, როგორც გენებოთ ისე დავარქვით, ეს არის 6 მოდული, 6 გაკვეთილი, რომელიც 16 შეხვედრად არის ჩაშლილი და ერთის ფინალური გამოცდა. ეს თემატურად გავყვებით ზუსტად ასე, რაც გულისხმობს, რომ პირველი განვიხილოთ ბიზნეს გარემოს, შემდგომ გავყვებით პროექტის დასაწყის, პროექტის დაგეგმვის ფაზას, როგორ უნდა უხელმძღვანელოთ და მხარი დაუჭიროთ პროექტებს და როგორ უნდა დავასრულოთ, დავხუროთ პროექტი ან პროექტის კონკრეტული ფაზა. ეს ეხლა ამ სლაიდზე ფივი სახით არის წარმოდგენილი, რაც სიტყვაში თავისუფლებას გვიტოვებს, რომ რაღაც პროექტების მართვა ესეთ ფივი ხასიათი აქვს. რეალურად ეს ასე არ არის, განსაკუთრებით როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ agile და ჰიბრიდულ მიდგომებთან მიმართებით, თუმცა ამ ყველაფერზე პროექტის განმავლობაში ძალიან ბევრს ვისაუბრებთ და ეს უკვე კურსის საკითხი არის. აი ამ ყველაფერს მოიცავს ეს 35 საათი, პარალელურად კურსის განმავლობაში შევეცდებით რომ გავაკეთოთ გარკვეული ტესტები. გვექნება ფინალური ტესტი, რომელსაც მაქსიმალურად შევეცდებით რომ დავამსგავსოთ PMP გამოცდის ფორმატს. კურსის წარმატებით გავლის შემთხვევაში, რაც მოიცავს ორი კრიტერიუმის დაკმაყოფილებას, ეს არის დასწრების შესაბამისი მაჩვენებელი და საბოლოო ფინალურ გამოცდაზე გარკვეული ზღურის გადალახვა გადმოგეცემათ ინგლისურენოვანი სერტიფიკატი. ეს სიახლეა ხო, რეკომენდაციასაც გავუწევთ, კი ბატონო, სიამოვნებით 90+ ფულის დახურვის შემთხვევაში და აგრეთვე ჩართვებით კარიერის განვითარების პროგრამაში, რომელზეც პრინციპში მაკამ უკვე ბევრი ისაუბრა. ესე გამოიყურება კურსის ინტერფეისი, თუ რაიმე შეკითხვა გაქვთ ადმინისტრაციული მაკო აქ არის და იმედია დაგვეხმარება. მე მართლა გულწრფელად გირჩევთ, რომ ჩადოთ ინვესტიცია განვითარებაში. მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით PMP-ში ინვესტირება არის ერთ-ერთი ყველაზე ყუიანური რამ, რაც ადამიანმა შეიძლება გააკეთოს, თუმცა ეს ჩემი მოსაზრება, იმედი მაქვს ამ 1 საათის განმავლობაში თქვენც დაგაფიქრეთ, რომ ღირს ამ მიმართულებით წასვლა. გესწრებთ წარმატებას და მზად ვარ შეკითხვებისთვის, თუ გაქვთ ასეთი. ნინა გისმენ? მე მაქვს ერთი შეკითხვა, ანუ ვინაიდან რამდენიმე დონე არის რამდენიმე დონე რა თუ სწორად მაქვს ეს გააზრებული სერტიფიკატების, რამდენიმე სახის სერტიფიკატს გასცემს ეს PMI, თქვა camp, რაღაცა PMP და PMI-AC. დიახ, და მე თვითონ ისე მაქვს აღქმული, რომ ეს PMP ყველაზე მაღალი დონისაა და ანუ ჩვენ ვისაც თქვა არ გვაქვს უფრო დაბალი დონის სერტიფიკატები, ეს რომ თქვა პირდაპირ PMP-ზე გასვლა, ესე ვთქვათ, ანუ შეგვიძლია რომ პირდაპირ ზემოთ, ანუ ყველაზე მაღალ დონეს შევეჭიდო? კი, იმიტომ რომ PMI-ს არ აქვს დადგენილი რაღაც კონკრეტული თანმიმდევრობა, ჯერ რომელი სერტიფიკატი უნდა აიღო, ან რომელიმე სერტიფიკატი ხო არ არის რომელიმე სერტიფიკატის წინაპირობა. მსგავსი წინაპირობები PMI-ს არ აქვს. შეგიძლიათ პირდაპირ გახვიდეთ PMP-ზე, რომელიც აბსოლუტურად სწორად აღნიშნავთ, არის პროექტების მართვის მიმართულებით სერტიფიკატების სერტიფიკატი. კიდევ ერთი კითხვა მექნება ამის, ანუ რაღაც წიგნი მაჩუქეს, მე რიტას წიგნი მე 6-ე გამოცემა. ანუ
ძველი კი არის, მაგრამ თქვათ, იმისთვის რომ თქვათ ადამიანი მოემზადოს, ეს გამოადგება, ანუ გამომადგება რეალურად ეს ტიპი როგორ გამოგადგებათ, თუმცა ცოტათი მოძველებულია და მე ვფიქრობ, რომ კურსის მონაწილეებს გაუზიარებ უფრო ახალი გამოცემის ონლაინ ვერსიას. რაღაც საბაზის ოცნებებში გამოგადგებათ, თუმცა 2021 წელს დააპდეიტდა ძალიან PMP გამოცდის შინაარსი და შეკითხვებიც და შეიძლება აი მაგ აპდეიტის ნაწილში ვეღარ უპასუხოს თანამედროვე მოთხოვნებს, თუმცა საბაზისო მომზადებისთვის ნამდვილად გამოგადგებათ. ერთი კითხვა აქვს თუ შეიძლება ეროვნულების შემდეგ ეროვნულების დამთავრების შემდეგ გვეძლევა ხოლმე ჩვენი ასე ვთქვათ პასუხები თუ როგორ დავწერეთ და რა გავაკეთეთ და შეგვიძლია რომ სხვებისაც ვნახოთ და ნუ სავარჯიშოდ კარგია რა წინა წლებში სამ ეროვნულებს გავდივარ და აქ შეიძლება თუ არა ასეთი შესაძლებლობა რომ აი წინა წლის ტესტები ვნახოთ და ამ ხრივ ვიმეცადინოთ ან წინა წლის ტესტები არსად არ არის. არის ხოლმე საგამოს ან ონლაინ ტესტირების პლატფორმები, რომელიც ცდილობენ იყოს PMP-სთან მაქსიმალურად მიახლოებული, თუმცა თავად PMP შეკითხვების ბაზა არის ხოლმე საიტი. მუშავდება იგი პროექტების მართვის პროფესიონალების მიერ და კონფიდენციალურობა არის მაქსიმალურად გარანტირებული. არის სხვადასხვა სახელმძღვანელოები, რომლებიც მიმსგავსებულია, თუმცა არ შარშან გამოყენებულ ტესტებს, როგორც ასეთი ვერსად ვერ ნახავთ. ალბათ. შეკითხვა იყო თუ არ ვწდები, თვალი მოვკარი და ეხა გაქრა. ისმენთ ჯონი. გამარჯობა. პირველ რიგში დიდი მადლობა საინტერესო შეხვედრა. მაქვს ასეთი კითხვა. კითხვა მდგომარეობს შემდეგში. რით განსხვავდება თქვენი კურსი სხვა მაგალითად ცნობილი ორგანიზაციების მიერ შემოთავაზებული კურსებისგან. ანუ თქვენთან რა არის ისეთი, რამაც პირობითად უნდა გადამაწყვეტინოს, რომ თქვენს გზას გამოვყო. მე შემიძლია გესაუბროთ იმაზე, ჩვენ რა შევიმუშავეთ, თქვენ თავად გადაწყვეტეთ სხვის გზას გაყვებით და ჩემს ასაც, ხო? კი, ეს არის თავარი, ასე ვთქვათ, არსი ამ კითხვის. მადლობა. იბად. ჩვენი კურსი, რომელიც Smart Academy-ის ბაზაზე ჩაეშვება, როგორც უკვე აღვნიშნე, არის დაფუძნებული და იმეორებს უბრალოდ ეფუძნება PMI-ის მიერ ოფიციალურად აკრედიტებული კურსის ფორმატს. მე თავად საქართველოში არის სულ 5 პროექტების მართვის ინსტიტუტის მიერ ავტორიზებული ინსტრუქტორი, რომელსაც უშუალოდ PMI-ის მიერ ამ თვალსაზრისით შექმნილ მასალებზე აქვს წვდომა. მე არ მაქვს ამ მასალების პირდაპირ გამოყენების უფლება, იმიტომ რომ საავტორო უფლებით არის ეს ყველაფერი დაცული და არ ვაპირებ საავტორო უფლება დავარღვიო, თუმცა მე მაქვს ამ მასალებთან წვდომა და არაფერი არ მიშლის ხელს იმისთვის, რომ ეს მასალები დავამუშაო, იმისთვის, რომ შევქმნა სხვა კურსი. შესაბამისად, კონკურენტული უპირატესობა, რაც თქვენ შეიძლება გაინტერესებდეთ ამ თემასთან მიმართებით, შესაძლოა ვეძიოთ აქ. თუმცა ეს არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ სხვა ადამიანები, რომლებსაც ასევე ძალიან დიდი შრომა აქვთ ჩადებული და სხვა პლატფორმების მეშვეობით გთავაზობენ იგივე კურსებს, ნაკლებად კვალიფიციურები არიან, ან ასე შემდგომ არც ერთ შემთხვევაში არ ვაკნინებ მათ ცოდნას, მათაც აქვთ თავიანთი კურსი, თქვენ შესაძლოა გადახედოთ ჩვენი კურსის პირობებს, სილაბუსს, მათ ბიოგრაფიას, ჩემ ბიოგრაფიას, შეადაროთ ეს ყველაფერი და გამოიტანოთ შესაბამისი დასკვნა და გააკეთოთ არჩევა. მადლობა. პრინციპში არ მიგულისხმია გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, რაღაც შემოსაზღვრულობით საქართველოს მხოლოდ, ზოგადად, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ჭრილშიც რა. და კიდევ ერთი კითხვაც და უფრო მეტი რო გავიგოთ, ეს ტრენინგი შეეხება მხოლოდ 35 საათიან პროგრამას და დამატებით ახსენეთ მენტორინგი, ის ამ პროგრამის ფარგლებში არ არის შეთავაზებული, ხო? მე მგონი სწორად გავიგე. კი, აბსოლუტურად სწორად გაიგეთ. ეს შეეხება მხოლოდ პროექტების გამოცდისთვის, პროექტების მართვის გამოცდისთვის მოსამზადებელ კურსს და ეს ძალიან კარგი შეკითხვაა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში როცა ამ ტრენინგს ვატარებ,
და ვატარებ როგორც უკვე აღნიშნე იმ ადამიანთან ვისაც აქვთ გამოცდილება პროექტების მართვის მიმართულებით მრავალწლიანი მათ შორის არის ხოლმე შეკითხვები რომ პრაქტიკაში ჩვენ რაღაცას ასე არ ვაკეთებთ და ეს პრაქტიკაში ასე არ მუშაობს ასეთ შემთხვევაში ძალიან ბევრი იქნება ამ კურსის განმავლობაში იქიდან გამომდინარე რომ ამ კურსის მიზანი არის ის რომ აპლიკანტი მოამზადოს პროექტების მართვის გამოცდისთვის შესაბამისად პერსპექტივა რომელზეც აწყობილი არის ეს კურსი არის დაახლოებული PMI-ის პერსპექტივასთან და არა იმ პერსპექტივასთან დაუშვათ რაც ყველაზე მარტივი არის პრაქტიკაში. ეს სხვა ტიპის კურსია, ამ კურსის მიზანი არის დაეხმაროს აპლიკანტს გამოცდაზე წარმატების მიღწევაში და არა დაუშვათ რაღაც კონკრეტული პრაქტიკული უნარჩვევების განვითარებაში იმ შემთხვევაში. მადლობა. წეგან კითხვაც დავწერე და არ ვიცი შეიძლება ბევრი კითხვა იყო და გამოგრჩათ. ასევე საინტერესოა სტატისტიკური მონაცემები. მაგალითად თქვენ ახსენეთ თქვენს ბიოგრაფიაში რომ რაღაც რამოდენიმე წელი უკვე ფლობთ ამ სერტიფიკატს და ასევე გაქვთ კურსი და საინტერესოა სტატისტიკური ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით რამდენმა გაიარა მაგალითად კურსი, რამდენმა ჩააბარა და მათ შორის რამდენი იყო above target. ალბათ ეს გეცოდინებათ. კი ბატონო. ანუ ეს კურსი განვითარდა პირველი ოფიციალური კურსი PMP გამოცდის მოსამზადებელი განვითარდა შარშან. პირველი კოჰორტა iteration-ი გავიდა. უბრალოდ ეს კურსი განვითარდა ერთადერთ ავტორიზებულ პლატფორმაზე საქართველოში, რომელიც არ არის კომერციული პლატფორმა. თავდაცვის სამინისტროს პლატფორმაა და ემსახურება მხოლოდ საჯარო სექტორის წარმომადგენლებს, ანუ კომერციულად ადამიანებს, რომ გადაიხადონ თანხა და მივიდნენ კურსი გაიარან, ეს შესაძლებლობა არ აქვს. მხოლოდ იმ პლატფორმისთვის იყო გაკეთებული და ამ მდგომარეობით სერტიფიკატი მოიპოვა, თუმცა mentorship-ის პროგრამა, რომელშიც mentorship-ის ნაწილში ამ ეტაპზე მე არ ვარ ჩართული, მე ვარ მხოლოდ ტრენინგის ნაწილში ჩართული, გრძელდება და დღესდღეობით აქ 34 ადამიანს 40-დან სერტიფიკატი იმოპოვებული. თუმცა 6 ადამიანი კიდევ გასასვლელი არის გამოცდაზე. მადლობა და ბოდიში კიდევ ერთ კითხვას დავსვავ. თქვენ ახსენეთ გამოცდები სხვადასხვა პლატფორმის გამოყენებით. მაგალითად, ალბათ ვინც იცის ეს სფერო მეტნაკლებად და შეხება აქვს ან სურვილი აქვს და რაღაც ინფორმაციები მოუძიებია, დაახლოებით წარმოდგენა აქვს, რაზეა საუბარი, ხო და რომ დავაკონკრეტოთ უფრო, აქ საუბარია სტადიხოლის გამოცდაზე, საგამოცდო ასე ვთქვათ პლატფორმაზე თუ კიდევ სხვაზე? იცით რა არის ამ კურსის ფარგლებში მე გამოცდის პლატფორმას არ ვიყენებ, იმიტომ რომ ეს არის self-study-ის ნაწილი ან mentorship-ის ნაწილი და ამ შემთხვევაში აპლიკანტს თუ self-study-ის გადაწყვეტს თავად შეუძლია აირჩიოს რომელი პლატფორმა ან ბაზარზე სხვადასხვა არის, მათ შორის PMI-საც აქვს ერთი შემოთავაზებული, ან სხვა შემთხვევაში თუ mentorship-ის პროგრამას გავაკეთებ, უკვე იქ გადავწყვეტ mentorship-ის მიზნებიდან გამომდინარე, რომელს ავირჩევ. ამ კურსის ფარგლებში ეს უბრალოდ დამატებითი ინფორმაცია იმ ნაწილისთვის, ვისაც უნდა self-study-ის გაკეთება. ამ ტიპის ფარგლებში, ანუ რაღაც კონკრეტულ ტესტირების პლატფორმას, რომელიც არის როგორც უკვე აღნიშნე ფასიანი და არის mentorship-ის ეტაპის ნაწილი, მე არ ვიყენებ. ეს არის self-study-ის ნაწილი, ან mentorship-ის ნაწილი იმ შემთხვევაში, თუ ან ერთის, ან მეორე პროცესის მონაწილე არის ადამიანი. მაგრამ, შემიძლია კურსის განმავლობაში ადამიანის თავისებურებიდან გამომდინარე, ურჩიო რომელიმე კონკრეტული პლატფორმა. დიდი მადლობა. გრად ერთი კითხვა აქვს, მაინტერესებს თქვათ, გავიარეთ თქვენთან კურსი და გავედი გამოცდაზე, მაგრამ ჩავიჭერი. ამის შემდეგ მე მეძლევა თუ არა ინფორმაცია თუ რა მხრივ ჩავიჭერი და თუ თქვათ ამის მხრივ მექნება კიდევ შეკითხვები, შეიძლება თუ არა აკადემიას რომ კიდევ ერთი ასე თქვათ განახლებითი კურსი ჩამიტაროს. PMP გამოცდის შემდგომ თქვენ არ გაწვდით PMP ინფორმაციას კონკრეტულად რომელი შეკითხვები შეგეშალოთ. თქვენ გეძლევათ ერთადერთი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომელ დომეინთან მიმართებით რა შედეგი აჩვენეთ. შესაბამისად, რაღაც კონკრეტული ტესტები არ იქნება თქვენთვის ცნობილი, რაში ჩაიჭერით, დაუშვათ რა ვერ გააკეთეთ და შესაბამისად ამ შემთხვევაში ყველა მოკლებული იქნება უნარს, რომ თქვენი გამოცდის პირველი პერფორმანსიდან გამომდინარე რაღაც კონკრეტული რჩევები მოგცეთ მეორეში. ალბათ. და მაინტერესებს ქართულად არის სწავლება თქვენ კურსზე? კურსზე სწავლება მიმდინარეობს ქართულად, თუმცა სლაიდები არის ინგლისურად და ამას აქვს ერთი თვითონ ტესტი ტესტი ინგლისურად არის კი.
ტესტირება საბოლოო ტესტი ინგლისურად არის? აი, ჩვენთანაც ინგლისურად. აჰა. იმიტომ რომ ქართულად ტესტირება მაინც იმდენ იმას არ მოგცემს იქ რახან ინგლისურად უნდა ჩააბარო და იქ მაინც. რა თქმა უნდა და გარდა ამისა არ არის თარგმანი, არ არის ოფიციალური თარგმანი არსად PMP-ის კონკრეტული ტერმინების და ამასთან ერთად ცოტა მგონია რომ აზრს მოკლებული შრომა ვთარგმნოთ ეს ამდენი ტერმინები, იმიტომ რომ მე გამოცდაზე გავიდეთ და ისევ ინგლისურად ჩავაბაროთ. თან ბევრი რამე თარგმანში იკარგება ხოლმე. მადლობა. ეხლა ნახსენეთ ერთ-ერთ სლაიდზე ბოდიში ნებართვის გარეშე შევცვალ კითხვას. წერან ერთ-ერთ სლაიდზე გქონდათ ასეთი ინფორმაცია გამოცდის ფორმატთან დაკავშირებით. იყო ორი ვარიანტი, ერთი კომპიუტერული გამოცდა და მეორე paper based. ალბათ აქაც მნიშვნელოვანია რომ ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია გქონდეს, მაგალითად computer based არის ალბათ უფრო მეტად ასე ვთქვათ აპრობირებული, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ონლაინაც, ხო? აი მაგალითად, რომ არ წავიდეს ადამიანი არ დატოვოს თავისი კონკრეტული ლოკაცია, ინტერნეტ გამოცდაც, ონლაინ გამოცდაც შეიძლება ჩააბაროს. ამ კონკრეტული გამოცდის ჩაგვარება საქართველოს შესაძლებელია მხოლოდ შესაბამის საგამოცდო ცენტრებში. კი, გვაქვს. და შესაძლებელია მხოლოდ შესაბამის საგამოცდო ცენტრებში და საგამოცდო ცენტრები paper based ფორმატს, როგორც ვიცი, აღარ გვთავაზობენ და გვთავაზობენ მხოლოდ კომპიუტერულ ფორმატს საქართველოში. და ისედაც რეალობაში ბევრი სხვადასხვა პრაქტიკული მიზნიდან გამომდინარე და სულ უფრო იშვიათდება იმ ადამიანების რიცხვი, ვინც paper based ირჩევს, იმიტომ რომ ის 2-10 წუთიანი შესვენება 180 შეკითხვაზე მუშაობის შემდგომ დამერწმუნეთ ადამიანს, რომელსაც ეს პროცესი გავლილი აქვს, მერწმუნეთ ძალიან დიდ განსხვავებას გაძლევს და ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში რჩევა იქნება, რომ აირჩიოთ computer based, თუ უშუალოდ საქართველოში არ აპირებთ ჩაბარებებს მაშინაც კი. ბოდიში, თუ სწორად გავიგე, საქართველოში არის ამ პერსონის აკრედიტებული რაღაც ცენტრი, სადაც შეიძლება ჩაბარდეს ეს გამოცდა? კი ბატონო. მე მგონა რომ არ მომიძებნია და არც მიცდი არც საქართველოში ფიზიკურად უნდა მიხვიდეთ, მათ შორის ერთ-ერთი არის ბელინსკზე, სადაც უცხოენების გამოცდებით სტარდება და იქ აბარებთ კომპიუტერთან ამ გამოცდას საკმაოდ მკაცრი მეთვალყურეობის ქვეშ. თარიღის შერჩევა შემიძლია? თავისუფალი ხართ თითქმის კი. ანუ თითქმის ყოველთვიურად არის თვეში რამოდენიმეჯერ. ინფრასტრუქტურა, მაგალითად, რაც მომიძებნია ინფორმაცია ძირითადად უცხოეთში, ევროპაში და ამერიკაში არის ესეთი ასე ვთქვათ რჩევებიც, რომ უნდა ჯობია მიხვიდე, სანამ დარეგისტრირდები, ნახო რა ინფრასტრუქტურა აქვს, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაც რა შეუკვეთე, რა ჩამოვიდეს ვარიანტი იყოს, იმიტომ რომ კომპიუტერული რაღაცა ტექნიკა შეიძლება ისეთი არ იყოს, რაღაც, ну, მოკლედ, ბევრი კითხვის ნიშანია ხოლმე და ჩვენთან ეს მოწესრიგებულია? სტანდარტული კომპიუტერები გვხვდებათ, ეხლა ვერ გეტყვით რაღაც ტექნიკის უახლესი ეს არის, მაგრამ სტანდარტულად არავით არის ტექნიკური პრობლემა. მე რაც მსმენია ჩემ გამოსწრების განმავლობაში არ გქონია. ნუ სტანდარტული კომპიუტერები გვხვდებათ, რომელზეც ტესტების პროგრამა არის ჩატვირთული, 3 სეგმენტად იყოფა ეს ტესტირება, პირველ და მეორე სეგმენტ შორის შეგიძლიათ შეისვენოთ ოღონდ წინა სეგმენტს არ დაუბრუნდებით და საბოლოო ჯამში იბეჭდება თქვენი საბოლოო შედეგი. მადლობა. მადლობა თქვენ. არ არის შეკითხვები. უკაცრავად, მე მაქვს შეკითხვა, მე მაქვს კაპანაძეს აქ. კაპანაძის სახელით ვარ შემოსული. შეგიძლიათ დეფინირება გააკეთოთ თქვენ თქვით რომ ეს ყველა სფეროსთვის, ყველა სექტორისთვის არის ამ სერტიფიკატის ქონა კარგი და აი ენების მხრივ ვინც მუშაობს, ჩემზე მაქვს საუბარი. რამდენად გაქვთ ინფორმაცია, ან რამდენად ან როგორ შეგიძლიათ ეს შეიძლება ეს მე გამომადგეს?
კონკრეტულად ახლა უშუალოდ თარჯიმნების სფეროსთან მიმართებით რაიმე სტატისტიკას ფლობს თქო რომ გითხრათ მოგატყუებთ, მაგრამ არსებობს მთელი რიგი სფეროები, მაგალითად საერთაშორისო პროექტები, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის ადგილობრივი წარმომადგენლობის, აი მაგალითად UNDP-ის პროექტები არის ევროკავშირის და ასე შემდგომ, სადაც სხვადასხვა ვაკანსიაზე მსგავსი ტიპის სერტიფიკატი არის ან ხაზურველი, ან სავალდებულო. გარდა ამისა, არ ვიცი, თქვენ საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე სხვადასხვა პროექტებში ჩართვა თუ გიწევთ და სხვადასხვა პროექტების მართვა თუ გიწევთ, შესაბამისად იქნება ნებისმიერ შემთხვევაში გამოსატეკი უშუალოდ თარგმნობით საქმიანობასთან მიმართებით ხარ რამე კონკრეტული სტატისტიკა ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ პრინციპში დასაჩვევადი და მოკვლევადია მარტივად. კარგით, მადლობა. მადლობა. მადლობა თქვენ. ერთი კითხვაც მაქვს. გისმენთ. ხო, ჩემთვის ძალიან საინტერესო სფეროა. ბოლო რამდენიმე წელი ამ სფეროში ვარ ჩართული თვითონ უშუალოდ პროექტების მართვაში და გეთანხმებით, რომ ისეთი რაღაცეები წერია აქ სტანდარტში, რომელსაც პრაქტიკაში არ იყენებ. და ბუნებიდან, იმ კონკრეტული გეოგრაფიული არეალიდან თუ სტეიქჰოლდერების ბუნებიდან გამომდინარე, სხვა რაღაცეები მუშაობს რა. თქვენი კურსის ძირითადი, ასე ვთქვათ, ხერხემალი, მაინც ალბათ რიტას წიგნი იქნება, ან ენდრიუს წიგნი, ან საბრი, ან რაღაც ესეთი ხანამათი კომპილაცია. მე რიტას ვიყენებ ხოლმე, ეს შემიძლია თავიდან მომდე დაგიდასტუროთ და გითხრათ, თუმცა ხო, რიტა ძალიან კარგი წიგნია, ნამდვილად ვაღიარებ. თუმცა დიდწილად და უფრო მეტწილად ამ შემთხვევაში მე სწორებას ავიღებ და აქცენტს ავიღებ იმ მასალებზე, რომელზეც მაქვს წვდომა PMI-სთან წვდომიდან გამომდინარე, ალბათ ამ მასალებს პირდაპირ ნამდვილად არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ არ ვაპირებ არავითარის ავტორო უფლებების დარღვევას. ამასთან კომბინაციაში რიტა ესე წარმომიდგენია ეს ყველაფერი. და კიდევ ერთი და ამით დავასრულებ. მივედეთ. როგორც ვიცით, ახლა უკვე მზადების პროცესშია Pembrook მერვე edition-ი და იქ ამ ყველაფრის ადმინისტრირებასაც PMI აკეთებს და მოიწყდა ისას ეს ვინც არის დარეგისტრირებული PMI-ზე, ყველას მისდის, რომ გადახედოს იმ რაღაცა ვერსიებსაც რა. როდიდან იგეგმება, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, ბოლო დროს მე არ მიმიდევნებია თვალყური, გამოცდის, ასე ვთქვათ, აი ამ თვითონ დომეინებში, თვითონ საგამოცდო ტესტებში ცოტა უფრო მეტი დოზით შემოვა Agile და Agile უკვე შემოვიდა, უფრო მეტი დოზით 21 წელს. 21 წელს მოხდა PMP გამოცდის შინაარსის ბოლო ფუნდამენტური გადახედვა. არის საუბრები, რომ კიდევ იგეგმება, თუმცა ეს კონკრეტული თარიღი არ არის ცნობილი და ეს ძალიან საინტერესო ფაქტია აღნიშნოთ, უბრალოდ ეს მაინც გონია, რომ უფრო კურსის ნაწილია, როცა კონკრეტულად მიდგომაზე ვისაუბრებთ, მაგრამ რახან ვახსენეთ, აქაც აღნიშნოთ, რომ PMI-ის დინამიურობა მათ შორის გამოიხატება იმაშიც, რომ თუ რაღაც 70 წლებში როდესაც დაარსდა PMI მაშინ ყველა სწორება იყო მათ შორის გამოცდის იმაზე, რომ მაქსიმალურად waterfall მიდგომა და პროექტების მართვის კლასიკური მიდგომიდან ყოფილიყო შეკითხვები და ამ მიმართულებით უნარების განვითარებას შეხებოდა ტრენინგი და გამოცდაც და ზოგადად PMI-ის საქმიანობაც. დროთა განმავლობაში ამ ყველაფერმა ფერი იცვალა და უკვე 20-21 წლიდან უფრო მეტი შეკითხვების არის Agile მიდგომის და მეთოდოლოგიიდან, ვიდრე waterfall მეთოდოლოგიიდან და მიდგომიდან. იცვლება, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი იქნება ჰიბრიდული და Agile მიდგომიდან, თუმცა ესე კონკრეტული თარიღი, კონკრეტული გადახედვა ტესტების ჯერ არ მოხდა. ანუ წელს შეიძლება არ იყოს. ვერ გავიგე თქვენი კომენტარი ბოლო. ხომ იგეგმება ყოველ 60 წელიწადში ასე ვთქვათ ამ პოლიტიკას. ესე კონკრეტულად 60 წელიწადში კონკრეტული დედლაინი არ აქვთ ხოლმე, როგორც წესი მიმული არიან ბაზრის ცვლილებას. არის მიმდინარეობს საუბრები იმაზე, რომ მალე იქნება შემდგომი გადახედვაც, თუმცა ჯერჯერობით არ აქვს. ურმესი მადლობა. მადლობა თქვენ. არის კიდევ შეკითხვები?
ძალიან მიხარია რომ ორშაბათს დღის ბოლოს ამდენი შეკითხვები იყო როგორც ჩანს თულად არაპროდუქტიულადაც არ გაგვიტარებია ეს 1 საათი. ალბათ კიდევ შეიძლება იყოს და ერიდება ხალხს დასვას. აღარ გადაგყავთ. აი ნინოს აქვს შეკითხვა, გისმენთ ნინო? გისმენთ? ის არის როქე მე იცით რა მაინტერესებდა, ანუ ეს თქვათ ვინც უკვე თქვენი კურსის დამთავრებულია, მაგასთან დაკავშირებით, ანუ ფინანსურად გონი მე გვიან შემოვედი და არ გამიგია რა ღირსდა, თქვათ თქვენს უკვე სტუდენტებს რამდენ პროცენტიანი შეღავათი აქვს ესე ვთქვა. კი, მაგას ყველანი მიიღებთ ხვალ შეთავაზების სახით. ახლა ისედაც ფასტაკლებაა, მაგრამ თქვენთვის მეტი ფასტაკლება იქნება. ასევე მინდა გითხრათ მეგობრებო, ვინც თქვათ დღეს ესწრებით, ნახავდით ალბათ რომ დღეს იწურება ფასტაკლების ვადა, მაგრამ აუცილებლად გადავაგრძელებთ კვირის ბოლომდე და ესეც გაითვალისწინეთ, დრო გექნებათ რომ მოიფიქროთ, გადახედოთ, ჩაუბრუნდეთ ათურთული გვაქვს სილაბუსი. დეტალურად თითოეული მოძილის ფარგლებში რა თემებს დაფარავთ და რას რამდენი დრო დაეთმობა. კითხვები რაც გაგიჩნდებათ, მზად ვართ რომ გიპასუხოთ ხვალაც და ნებისმიერ დროს კურსის დაწყებამდე და გელოდებით გაგვიხარდება თუ თქვენს კარიერაში წვლილს შევიტანთ. და მე ასევე იმას დავამატებ, რომ სულაც რომ არ გახვიდეთ თქვენ ამ გამოცდაზე, უახლოეს მომავალში ეს кейსები, რასაც გაივით, რისთვისაც მოემზადებით ამ 3 დომეინის ნაწილში, ყველა შემთხვევაში მაინც გადამწყვეტი და უპირატესობის მომიჭებელი იქნება თქვენთვის პროექტების მართვის ნაწილში. დამწყები ხართ თუ გამოცდილი, ხო? იმიტომ რომ ეს სიმულაციური кейსები ძალიან ბევრს მოგცემთ ამათი დამუშავება. როგორც ჩანს, მაკოსთან ძალიან კარგად ვიმუშავებ, იმიტომ რომ ეს არის ხოლმე ის რისი ხაზგასმაც მინდა არა, იმიტომ რომ რაღაც სერტიფიკატის მნიშვნელობას ვაკნინებ, ან რაღაც გამოცდაზე ხალხს გამოცდის პასუხისმგებლობისგან მიხსნი. არა, მართლა, ანუ პროცესს მუღამს თუ დაუჭერთ, სადაც არ უნდა გაიაროთ აქაც სხვაგანს თქვენ თავადაც რომ მოემზადოთ. მიხვდებით რომ მართლა ძალიან მაგარი რამის ნაწილი ხართ და ძალიან ფუნდამენტურად იუმჯობესებთ პერსონალურ და პროექტების მართვის და ბიზნეს და ორგანიზაციული განვითარების უნარებს. ანუ ერთ-ერთი ისეთი ექსპერიენსია, რომელიც როგორც პროფესიონალებს ალბათ შეგცვლით. დადებითი. თვითონ ეს 3 დომეინზე არ ვიცი შეიძლება მე გამომრჩა ისაუბრე ხო რა დომეინებიც არის და მაგალითებსაც კი, ადამიანები, პროცესები. გავიმეორებ კიდე ერთხელ თუ გინდათ. პატარა მაგალითებიც რომ რის ფარგლებში რა შეგახსოვთ, აი უფრო კატეგორიები. აქ არის ways of working, why? ვარ გამეთიშა. არა, ჩანს. არა, ხო. აქ წერია ways of working, მაგრამ ეს არის იგივე რაც პროცესები, power skills არის people და business acumen, business environment, business acumen. ეს 3 ოკუმენი, როგორც უკვე აღნიშნე, 3 დომეინი არის პროექტების მართვის ინსტიტუტის მიერ შექმნილი წმინდა სამება, რაც გულისხმობს, რასაც მიმული არის მათ შორის PMP გამოცდების ფორმატი და თითოეულ მათგანის ქვეშ შეიძლება შეგხვდეს შეკითხვები. მაგალითად, აი ადამიანების მართვის დომეინის ქვეშ შეიძლება შეგხვდეს შეკითხვები, როგორ უნდა გადავწყვიტოთ კონფლიქტი, რა უნდა მოვიმოქმედოთ იმ თანამშრომელთან მიმართებით, რომელიც მაგალითად დედლაინებს მუდმივად აცილებს ან რაღაც გრაუნდ რულებს არ ემორჩილება. პროცესებთან მიმართებით იქნება შეკითხვები, მაგალითად სტეიქჰოლდერების იდენტიფიცირებისას რა კონკრეტული თულები უნდა გამოვიყენოთ, რა ეტაპზე უნდა გამოვიყენოთ ეს თულები და ასე შემდგომ. ბიზნეს გარემოსთან მიმართებით იქნება შეკითხვები, როგორ უზრუნველყოთ ჩვენ როგორც პროექტის მენეჯერები იმას, რომ მაგალითად ჩვენი პროექტები იყოს სრულ შესაბამისობაში ორგანიზაციის ფართო მიზნებთან და ამოცანებთან, როგორ უნდა უზრუნველყოთ ლეგალური compliance და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. იმედია შინაარსი გადმოვეცი გასაგებად. მე მაინც ვერ ვითმე, მინდა რომ სილაბუსი გავაზიარო და იქ მოგვიყვა როგორ ეს ხალხი ძალიან არ დავღალეთ, კი ბატონო. ხო არა ხარ ძალიან მე უფრო კარგად მიხვდებით მეგობრებო, რა კითხვებზე პასუხი გექნებათ კურსის ბოლოს. რა ტიპის ამოცანებს შეხედავთ და გაიაზრებთ სხვადასხვა მოცემულობათ, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება რეალურ გარემოში გადააწყდეთ და მოგიწიოთ გადაწყვეტა და შესაბამისად აი ამაზეა საუბარი, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობის აღება შეძლებთ, კომპანიასაც დაანახებთ, რომ უკვე აი ასეთი მენეჯერული რთული გადაწყვეტილებების წინაშე რომ დადგეთ, თავისუფლად დამოუკიდებლად გავმკლავდებით, იმიტომ რომ ერთხელ მაინც ეს სიმულაცია გავლილი გაქვთ და გადამუშავებული გაქვთ და დაახლოებით იცით
რა ეს რეალური ტესტები ხომ სხვა უამრავ რეალურ кейსზე დაყრდნობით არის თავის დროზე შედგენილი და თქვენ აღარ მოგიწევთ ბევრი თავის ტკივილი რაღაც მხრივ პატარა გამოცდილება დაილექება აუცილებლად თქვენს რეალურ პროექტში გამოგადგებათ. ამიტომ თუ ნებას მომცემთ აუცილებლად გავაზიარებ ახლა სილაბუსს და გადავიყვინოთ მხოლოდ 5 წუთთან. იმისთვის რომ შენ გააზიარა, მე მგონი მე უნდა შევწყვიტო, ხო? აი, გამოვიდა ხო? მართლა ვთქვათ, აი ესეთ ბათი როგორ გავიდა, მინდა საინტერესო, მე მაგათაც პირადად ვერ გავიგე. ხო, მოგვიყევი, როგორ ვიწყებთ და რა თემებს ვფარავთ. მოკლედ. ძალიან მოკლედ რა გადავიაროთ ეს ამბავიც, დავზოგავთ თქვენს დროს და ნერვებს. იმიტომ რომ ამ პროცესის მიდგომას თუ გადაწყვიტეთ, ენი მომავალშიც დაგჭირდებათ. ვიწყებთ ყველაფერი იწყება შესავლით. შესავალში კიდე ერთხელ მიმოვიხილავთ, ვინც დაუშვოთ დღევანდელ მასტერკლასს არ დაესწრო, ზოგადად PMP სერტიფიცირების პროცესს, guidelines რა არის შემდგომ, როგორ და ასე შემდგომ. შემდგომ ვისაუბრებთ ბევრ პროექტების ეკონომიაზე, ტერმინზე, რომელიც მაკოს ძალიან მოწონს. ეს ტერმინი არის PMI-ის მიერ დამკვიდრებული ტერმინი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რეალობაში ორგანიზაციის შიგნით ნებისმიერ tasks უნდა მოვეკიდოთ ისე როგორც პროექტს და ყველაფერი რაც ხდება ორგანიზაციის შიგნით, ნებისმიერი პროექტი უნდა იყოს აბსოლუტურ შესაბამისობაში და სწორებასთან ორგანიზაციის ფართო სტრატეგიულ მიზნებთან და ამოცანებთან. ამის შემდგომ მოკლედ მიმოვიხილავთ პროექტების მართვის საფუძვლებს, რაც გულისხმობს გავეცნობით პროექტების მართვის სხვადასხვა მიდგომას, უკვე ნახსენებთ waterfalls, agiles და hybrids, მაგრამ პირველი ლექსიის ფარგლებში ეს ყველაფერი მოხდება ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ამ ყველაფერზე სასაუბროთ მე გვექნება კიდევ ბევრი შეხვედრები. მეორე შეხვედრა თუ ლექცია, როგორც დავარქვათ, თავიდან ბოლომდე მიეძღვნება ბიზნეს გარემოს, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე არის ამ პროექტების მართვის ინსტიტუტის და პროექტების მართვის გამოცდის სამკუთხედის ერთ-ერთი დომეინი. ბიზნეს გარემოსთან მიმართებით ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს პროექტების ბენეფიტებისა და ღირებულების განსაზღვრა და რეალიზაცია, როგორ მნიშვნელობა აქვს ორგანიზაციულ კულტურას და რა მნიშვნელობა აქვს ორგანიზაციულ კულტურაში ცვლილების მენეჯმენტს და ცვლილების მენეჯმენტთან მიმართებით ორგვარი გაგება არსებობს. ნებისმიერი პროექტი წარმოადგენს ორგანიზაციის შიგნით ცვლილებას და როგორ უნდა ვმართოთ ეს პროექტი და ცვლილება ისე, რომ ამ ყველაფერზე ორგანიზაციის მხრიდან იყოს პოზიტიური პასუხი და პოზიტიური ფიდბექი. ვისაუბრებთ project governance-ზე, ცოტა ამაზე ვსაუბრობ, რომ რაღაცების თარგმნა არ გამოდის, იმიტომ რომ ქართულად project governance რომ თქვა, გამოდის იგივე თითქოს რაც პროექტის მართვა, მაგრამ ამ შემთხვევაში აქ იგულისხმება როგორ ხდება უშუალოდ პროექტის შიგნით რაღაც თემებთან მიმართებით გადაწყვეტილების მიღება. ამის შემდგომ გავყვებით აი წრფივ დიაგონალს, რაც გაჩვენეთ ერთ-ერთ სლაიდზე და ვიწყებთ პროექტის ინიცირების ეტაპიდან, ვისაუბრებთ stakeholder-ებზე, გუნდის ფორმირებაზე, შემდგომ შეხვედრაზე უკვე ვისაუბრებთ პროექტის ჩარტერზე, რაც არის პროექტის კონკრეტული პროექტის ბიბლია და როგორ დგება, რა უნდა შევიდეს შიგნით, როგორ უნდა შევიდეს და ასე შემდგომ. შემდგომ კიდევ ბევრს ვისაუბრებთ პროექტის მართვის მიდგომაზე, როგორ უნდა იქნას არჩეული და ასე შემდგომ. შემდგომ ვისაუბრებთ პროექტის life cycle-ებზე და იმისთვის, რომ კარგად გავიგოთ life cycle, რაც არის, უნდა გვესმოდეს ფუნდამენტური განსხვავება waterfall მიდგომასა და agile და hybridულ მიდგომებს შორის. ვისაუბრებთ პროექტის შინაარსსა და მოთხოვნებზე. ამ შემთხვევაში უკვე გადავედით პლენინგის ნაწილზე და პლენინგის ნაწილი არის თემატურადაც შინაარსობრივადაც ყველაზე მძიმე და დატვირთული და ყველაზე ბევრი შეხვედრა იდეაში პლენინგს ეძღვნება, იმიტომ რომ აქ ვისაუბრებთ პროექტის მართვის სამთავარ სამკუთხედზე, რაც არის ამ შემთხვევაში უკვე scope management, schedule management და resource management და როგორ უნდა მოვაფორმატოთ ეს ყველაფერი ისე, რომ არც schedule-ს არ გადავწდეთ, არც resource-ებს და შინაარსშიც ჩავჯდეთ, ამ ყველაფერს დაეთმობა მე-6 მე-7 და მე-8 შეხვედრები და მე-9-ც პრინციპში. მე-10 შეხვედრა უკვე ეთმობა თავიდან ბოლომდე ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც ხარისხის კონტროლი და მიმართულებით ძალიან ბევრი პროცესის და თულის გადააზრება მოგვიწევს და აგრეთვე გეგმების შეჯამებას. შემდგომი ლექციები და შეხვედრები უკვე ეთმობა ლიდერების როლს პროექტების მენეჯმენტში, როგორ უნდა შევქმნათ მაქსიმალურად კოლაბორაციული გარემო გუნდისათვის, როგორ უნდა გავაძლიეროთ და წავახალისოთ გუნდი, როგორ უნდა გადავჭრათ კონფლიქტები და მოვაგვაროთ კონფლიქტები და უზრუნველყოთ, რომ არ ქონდეს ამ ყველაფერს მსგავსი ადგილები. მე-4 ლექცია უკვე ეძღვნება, მე-14 ლექცია და
თუ შეგიძლია რომ ჩამოწიო მაკო ეძღვნება იმას თუ როგორ უნდა ვუზრუნველყოთ მუდმივი განვითარება გუნდის წევრების და ამასთანავე როგორ უნდა დავეხმაროთ მათ საკუთარი პერფორმანსის გამარჯვებაში. აი servant leader ესეთი ფრაზა ხშირად იქნება გაჟღერებული ამ კურსზე და როგორ უნდა ვიყოთ servant leader-ები და ამასთან ერთად როგორ უნდა მოვახდინოთ პროექტის წარმატების მონიტორინგი. შემდგომში ვისაუბრებთ უკვე როგორ უნდა დავნერგოთ პროექტის შიგნით უშუალოდ ცვლილებები და მე-16 ლექცია, რომელიც არის ბოლო ლექცია და ნაწილი, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ცოტა ზევიდან უყურებთ, იმიტომ რომ გონია რომ არც მნიშვნელოვანი არა და ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად პროექტის დახურვისა და პროექტის შიგნით ფაზების დახურვის ეტაპები. ამ ყველაფერზე იქნება ძალიან ბევრ რამეზე საუბარი, მათ შორის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა განსაკუთრებით ქართულ კონტექსტში ეს არის knowledge transfer-ი, როგორ უნდა შევქმნათ ორგანიზაციის შიგნით knowledge transfer როგორ უნდა მოვახდინოთ და ამ გზით როგორ უნდა შევქმნათ რაღაცა ინსტიტუციური მეხსიერება, იმიტომ რომ ვისაც ქართულ ორგანიზაციებთან განსაკუთრებით საჯარო სექტორში ქონია შეხება, იციან რომ ეს ცოტა აქილევსის ქუსლივით არის ინსტიტუციური მეხსიერება, არის ორგანიზაციული განვითარების ქვაკუთხედი ჩემი აზრით და მათ შორის ამ ყველაფერზეც იქნება ყურადღება გამახვილებული და ეს კურსი დასრულდება როგორც უკვე აღნიშნეთ ტესტით, რომელშიც თქვენი შედეგებიც იქნება გადამწყვეტი იმისთვის მიიღებთ თუ არა Smart Academy-ის შესანიშნავ სერტიფიკატს. აი ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, ეს გელით თუ გადაწყვეტთ რა შემოგვიერთდეთ ამ გზაზე.